Mogesal me bitir pasuma qurebel, lebadam svenelebo. Vagzelebt chens gadatsemata tsiklis sakartvelos uakhlesi istoria. Chen shevchertit ertet nomerze sakartvelos respublikis, romelits gauzebda mtel rig siakhlebs. Ra vitareba iqo saertot sasuliat sakartveloshi mis pargleps garet. Საქართველოს სადმი დამოკიდებულებაც გავაცანით და ამასთანავე ის დაძაბული სიტუაცია, რომელიც კიდევ უფრო დიდ ამპლიტუდას აღწევს. აქედან გამომდინარე, ჯერ მოდით ჩვენს ტრადიციას ნუ უღალატებთ და ჩვენს ფორმატს დავასრულოთ პრესის გაცნობა. Vinaiden aq zalyan zainteresu masala dabezdili, kholo shemdgom ki aseve zalyan zainteresu masaleb shemoktavasebt. Gazeti Sakartvelos Respublika es gakhlavt 12 dekembris. Sakartvelos televizii pirveli tsentraluri televizis pirveli programa. Საქართველოს ტელევიზიის პირველი პროგრამა მის წარმომადგენელმა ცნობილმა კომენტატორმა ბატონ ურმას ოტმა აიღო ინტერვიუ ბატონ ზვიად გამსახურდიასგან, რომლის ჩანაწერი შეგიძლიათ იხილოთ თავად ინტერნეტში, რო შეგძანდებით მოძებნით და ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებთ. Ასე რომ მე ამას აღარ ვისაუბრებ, აქ არის ტექსტუალური ნაწილი, მაგრამ თქვენ თავად შეგიძლიათ მოისმინოთ და დასკვნების თავად გააკეთოთ. მე მოგახსენებთ შემდეგ საიდუმლო ნომერი 3. 7 დეკემბერს ღამეს რუსეთის ტელევიზია მაყურებელს შესთავაზა გადაცემა სათაურით სრულიად საიდუმლოდ, совершенно секретно. Ამ ჟურნალის სიუჟეტების ქვესათაურები ასეთი იყო: საიდუმლო ნომერი 1, საიდუმლო ნომერი 2 და ასე შემდეგ. ჟურნალის ხოლო ორი სიუჟეტიდან, რომელიც ვნახე, შედეგი დასკვნა გამოვიტანე. გადაცემის მიზანია აწ უკვე გაცხადებულ სუკის თანამშრომლებთან გულახდილი საუბარი გახლდათ. Მაყურებელს უშუალოდ გულწრფელად სახეზე ირონიული ღიმილით მოუთხრობდა დაზვერვის ყოფილი ჩინოსანი ამ სისტემაში სანიმუშო მეძავთა შერჩევის პრინციპზე. Სამუშაოდ მაპატიეთ. კამერა დროდადრო მზერავის მსუქანი სხეულიდან მისი მყუდრო ბენის ინტერიერზე ინაცვლებდა. ამით გადაცემის რეჟისორს ოსტატურად ქმნიდა ინტიმურ განწყობილებას და შეპარვით მიგვანიშნებდა, რომ სუკის ექსჩინოსისათვის კი ყოველივე ადამიანური უცხო არ არის. ტახტზე წამოურწოლილი დაზვერვის უფროსი მეოცნების სახით იხსენებდა თავის საამაყობ ჭალებში წარსულს, გვიამბობდა აწ უკვე გაცხადებულ საიდუმლოებზე, ღიმილს ჰგვრიდა მეძავი ქალების გახსენება, რომელთაც თურმე მხოლოდ მომხიბლავი გარეგნობა როდი ყოფნიდათ სუკის ჭალებში პრესტიჟულ სამსახურში ჩასადგომად. სიუჟეტში შიგადაში ჩართული იყო მულტფილმი, სადაც მეძავი მომღერალი ქალი სტრატეგიული მიზნით ეკეკლუსებოდა გამოლენჩებულ მეზღვაურს, ხოლო მამაკაცი ფრჩელებში ალბათ სუკელი ფრჩელი დახურულია მაგიდის ქვეშ ჩამონტაჟებულ ჩამწერ სისტემას ამოწმებდა. სასტუმროების ნომრებში, სადაც უცხოელები ჩერდებოდნენ, მოსასმენი აპარატურა და ფარული კამერები იყო დაყენებული. მომსახურე პერსონალი კი დაზვერვის მიერ დაკომპლექტებული გაგვანდო საიდუმლო ყოფილმა ჩინოსანმა. ყოველივე ზემოთ მოლი თავსალ შეგაწყენთ, რომ მომდევნო სიუჟეტის ნომერი 3-ის ფრჩილები დახურულია, არ მივაპროს ჩემი ყურადღება. ეკრანზე გამოჩნდა სიმპათიური მამაკაცი. მასაც წინა სიუჟეტის მსგავსად კორესპონდენტი ბინაზე ეწვია. ინტერვიუერი მაგიდასთან იჯდა, კედლებიდან კი გაკვირებული სუფთა უმციკლო თვალებით ფიროსმანის გმირები იცქირებოდნენ. ეს სიმპათიური მამაკაცი გახლდათ ჩვენი რესპუბლიკის ჩვენი სახელოვანი რეჟისორი და მსახიობი
ბატონი გიორგი შენგელაია. Სამშობლოს ბედი დამწუხრებული მამულიშვილი ტრაგიკული სახითა და ხმით ესაუბრებოდა: უცხო ფრჩხილები გახსნილია ჩვენთვის, ყოველ შემთხვევაში ფრჩხილები დახურულია ქვეყნის კორესპონდენტს. აქიაქებდა მისი ხალხის მიერ არჩეულ პრეზიდენტ გამსახურდიას: ჯერ თავისუფლება უნდა, მერე დემოკრატია, ეს სადგა გონილაო. Მან პრეფექტები აიძულა სოფლებიდან, ხალხი ქალაქში ჩამოერეკათო, ქალაქი და სოფელი ერთმანეთს გადაკიდაო. საქართველოში პრესის თავისუფლება არ არისო, ჩვენთან ფრჩხილები გახსნილია, ოპოზიციასთან ფრჩხილები დგანან საზოგადოებრიობის რჩეულნი, ექიმები, არქიტექტორები და საერთოდ განათლებულებიო, უნდა შეიზღუდოს პრეზიდენტის უფლებებიო. ჩვენ პრესი მე ოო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 ო
აღმართეთ და დავარქვით, აღმართეთ და დავარქვით ამას ბარიკადებიო. ჩილები გახსნილია, ინტონაცია ისეთი იყო, რა მოხდა მერე, ამით რა დავაშავეო? ჩილები დახურულია. კორესპონდენტმა ერთადერთი კითხვა დაუსვა ჩვენს სახელოვან მამულიშვილს. გამსახურდია საბჭოთა კავშირისაგან საქართველოს გამოყოფა, უნდა თქვენ ჩვენცო რიხით წამოთვეთ ნასწავლმა ქართველმა, მაგრამ თავისუფლება ტერპეტოსიანსაც უნდაო. შემდეგი აზი ასე განავითარა: ტერპეტოსიანი არ ავიწროებს, გამსახურდიას მსგავსად ეროვნულ უმცირესობებს. კითხვა და ძახილის ნიშანი არის. ამ განცხადების კომენტარი ბუნებაში არ არსებობს. ბოლოს კორესპონდენტმა რეზუმე გაუკეთა მათ საუბარს: ყველაფერი, რაც საქართველოში ხდება, ხელისუფლებისათვის ბრძოლა არისო. ეგებ გაუცნობიერებლად და თავისუფლად, მაგრამ უფროსმა ძმამ ჩელებში მართებულად შეაფასა ჩვენი დემოკრატების მოღვაწეობა ბრჭყალებში და თავის მოკავშირის სიმართლე მოკავშირეს პირში მიახალა მრავალ მილიონი აუდიტორიის თან დასწრებით. აი, ასე არ წვეტდნენ, შენგელაიები იყვნენ თუ ღოღობერიძეები იყვნენ თუ ვინც იყვნენ, სულერთია საქართველოს მტრები არიან და არავით მათ მტერს მტრებს გვარი უკვე აღარა აქვს. მტერი არის საერთო ისეთი ზოგადი მცნება და ზოგადი მცნების ქვეშ ეს მტერი ისე მოიაზრება, რომ ამათი გვარებიც უნდა დაავიწყოს საზოგადოებას, იმიტომ რომ არ არის საჭირო, რომ მათზე ამდენი ყურადღება გადავიტანოთ. მე ამჯერად გაგაცნობთ ძალიან საინტერესო წერილს. მართალია ძალიან ტრაგიკულია, მაგრამ ამავდროულად ყველასათვის საინტერესო და აუცილებელია, რათა გაიხსენოთ კიდევ ის ოჯახი, ის პიროვნება, რომელიც უდანაშაულოდ იქნა დახვრეტილი. მე მოგახსენებთ მამა თეოდორე ჩიხლაძის დახვრეტასთან დაკავშირებით მისი შვილის წერილს. ეს არის ელისაბედ ჩიხლაძე, რომელიც ასე მიმართავს ხალხო: ოთხ კაც რატომ ხვრეთ, მე დამხვრიტეთ. როდესაც ოთხი ყავდათ, ზია დახვრეტილი, ეს იმ პერიოდში იყო, მამამისმა, ელისაბედის მამამ, მამა თეოდორემ ასე მიმართა იმ ურჯულოებს, მაგრამ რა შედეგიც მივიღეთ, თქვენ ყველამ კარგად იცით. აბა მოусმინოთ, იგი წერს ედუარდ შევარდნაძეს: ამხანაგო ედუარდ, სიმართლე გითხრათ, უკვე აღარ ვიცი როგორ მოგმართოთ. კომუნისტური ამხანაგობის პარტიის მანდატი ცნობილია, რომ აღარ გაქვთ და ამჟამად ჭყალებში დემოკრატიის მამამთავრად გვევლინებით. ედუარდ ამბროსოვიჩი მოვიტევეთ ან ძალზე არაქართულად ჟღერს. ბატონო ედუარდ, კი თავად არ მსურს გიწოდოთ რამე, თუ შესაძლებელია არ გახსოვდეთ, რომ საქართველოში მიმართვის ასეთი ფორმა არსებობს და ვშიშო ბატონს პირდაპირ მნიშვნელობით გაიგებთ. ასე რომ მაინც ამხანაგი ედუარდ. მე ელისაბედ თეიმურაძის ასული ჩიხლაძე ვარ. თქვენს მიერ სიკვდილმისჯილი უდანაშაულო ბერის მამა თეოდორეს ერისკაცობაში თეიმურაზ ჩიხლაძის ქალიშვილი. ამ ღია ბარათის დაწერა გადამაწყვეტინა თქვენს მიერ ბატონ ვიქტორ დომოხოვსკისათვის თვითფრინავის გამტაცებელთა ნომერ 201 საქმის საპარლამენტო კომისიის თავმჯდომარე ფჩილი და ხორულია მიცემულმა ინტერვიუმ, რომელიც გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში დაიბეჭდა. გამოგიწოდებით ადრეს მინდოდა მომემართა თქვენთვის, იმეც გიტოვებდი, რომ მიპასუხებდით, მაგრამ
როგორც ინტერვიუდან ირკვევა, თურმე არაფერი გწონიათ, არაფერ შუაში ხართ და არაფერი გახსოვთ, წალები დახურულია. ძალიან წუხვა, რომ გულმავი წობის ცენ შეუპყრიხართ, ამიტომ თავისუფლებას მისცემ ამხანაგო მინისტრო თქვენი წინა წითელი წარსული ზოგიერთი ეპიზოდი შეგახსენოთ. 1983 წლის 18 ნოემბერს საქართველოს დედაქალაქ თბილისში ტრაგედია დატრიალდა. ადგილი ჰქონდა თვითმფრინავის გატაცების მცდელობას. გამტაცებლები იყვნენ ზედმიწევნით განათლებული ინტელიგენტი ახალგაზრდები, რომლებიც შემდეგ ჭალებში ბანდიტებად მოინათლნენ. გაიხსენეთ ამხანაგო ედუარდ, იმ წლებში იყავით სწორედ საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი და მოსკოვის წინაში დამსახურებები მოახლოებული ჯერ არ ნახული ჭალებში საზეიმო ცერემონიალით ქსურდა დაგეგვირგვინებინათ, რის შემდეგ პარტიული იერარქიის ერთ-ერთი უმაღლეს საფეხურზე ასულიყავით. არადა ახლოვდებოდა სამი უდიდესი ღირსშესანიშნავი თარიღი საბჭოთა კავშირის ჭალებში. საბჭოთა კავშირის შექმნის მე-60 წლისთავი ჭალები დახურულია, მეგობრული გეორგიევსკის ხელშეკრულების 200 წლისთავი ჭალები დახურულია და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში საბჭოთა ხელისუფლების გამარჯვების 60 წლისთავი ჭალები დახურულია. იუბილე ჩილი გახსნილია, ესე იგი რუსეთის მიერ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ოკუპაციისა და ანექსის მე-60 წელი ჩილები დახურულია და უცებ ზეიმისათვის გამალებული მზადების პერიოდში გაუთვალისწინებელი რამ მოხდა. ამხანაგ შევარდნაძის დიქტატურის წინააღმდეგ ახალგაზრდათა ჯგუფის საჯარო პროტესტი გამოიხატა, მოაწყო პოლიტიკური აქცია თვითმფრინავის გატაცება, რომელიც ბოლშევიკური ჯგუფის მოუქნელობისა და დერჟიმორდათა ნაჩქარევი გადაწყვეტილების გამო მოხვა მსხვერპლი. დღეს ბევრს ახსოვს ამ ფაქტთან დაკავშირებული თქვენი აეროპორტში მისვლა, აღელვებული სიბრაზისაგან ნაკვეთებ წაშლილი სახე, მაშინ ამბიციებმა სული ისე დაგიბრმავა, რომ მოსკოვიდან სასწრაფოდ გამოიძახეთ სპეცჯგუფი აქაო და მე აღარაფერ შუაში ვარ, ბატონ პატონები აქ თქვენ ხართ და დამეხმარეთო. ხო და დაგეხმარენ ამხანაგო ედუარდ, მშობლების თვალწინ სპეცჯგუფმა 8 წუთში ბჭყალები გახსნილია, გააუნებელყო ბჭყალები დახურულია, გამტაცებლები იმ მშობლების თვალწინ, რომლებიც გევედრებოდნენ თვითმფრინავში შესვლის უფლება მოიმიგეცათ, პირობას იძლეოდნენ, რომ შეძლებდნენ შვილების გამოყვანას, თქვენ უარყავით ეს ვედრება, მოსკოვს ხომ უნდა დაენახა ამხანაგ ედუარდ ერთგულება. მერე ის იყო, რომ კბილებამდე შეიარაღებულმა სპეცჯგუფმა 8 წუთში გააუნებელყო ორი გარდაცვლილი, 4 დაჭრილი მამაკაცი და 1 19 წლის ქალიშვილი. ამხანაგო ედუარდ, თურმე როგორ გშინებიათ მათი, მაგრამ თქვენ ყოველთვის გეშინოდათ თქვენივე ხალხის. მერე პოლიტიკური აქციის სტატუსი, რომ როგორმე მიგემალათ, ნარკომანებად, ბანდიტებად მონათლეთ. მხატვარი სოსო წერეთელი, ექიმი კახაივერიელი, ექიმი პაატა ივერიელი, მხატვარი დავით მიქაბერიძე, მსახიობი გეგა კობახიძე, მხატვარი გია ტაბიძე და მამა ჩემი, ბერი მამა თეოდორე, რომელიც საერთოდ არ ყოფილა თვითმფრინავში და აქციის მოწყობიდან მხოლოდ 3 თვის შემდეგ დააპატიმრეს. ინტერვიუში თქვენ მშვიდი სინდისით ჭალებში ამბობთ ამხანაგო ედუარდ, რომ მამა თეოდორე ბანდას მეთაურობდა და ამის გამო გავა სამართლეთო ბჭყალები დახურულია. ნებისმიერი ცივილიზებული ქვეყნის კანონით, თვითმაშინდელი საბჭოთა კავშირის კანონითაც კი ბანდა, ეს არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც ჩადის არა ერთ, არამედ რამდენიმე დანაშაულს, ამდენად იმის გამო, რომ გამტაცებლებს ჭყალებში მხოლოდ თვითმფრინავის გატაცება ჰქონდათ განზახული და მანამდე სხვა დანაშაული არ ჩაოდენიათ, ვერასიც ვერ მიენიჭებოდათ ბანდის სტატუსი. აქედან გამომდინარე, თუ არ არსებობდა ბანდა, ვერ იარსებებდა მისი მეთაურის ჭალებში ეს ბანდას და მეთაურის. ამხანაგო ედუარდ, თქვენ საქართველოში 10 წლის განმავლობაში იყავით შინაგან საქმეთა მინისტრი და სხვებზე უკეთ უწოდით ყოველივე ზემოთქმული, ამდენად ამხანაგო მინისტრო, თქვენ გაასამართლეთ და სასიკვდილო განაჩენი გამოუტანეთ სრულად უდანაშაულო ადამიანს, მამა თეოდორეს. საქართველოს მოსახლეობის ყოველი ფენიდან ჯერ კიდევ სამართლომდე პირადად თქვენთან ამხანაგ შევარდნაძე მოდიოდა უამრავი ბარათი შეწყალების თხოვნით, ყველა გრძნობდა რაბეთსაც უმზადებდით გამტაცებლებს ჭყალებში, გამტაცებლებს. არ ზდუმდა უცხოეთის პრესაც, ფრანგული ჟურნალი მონდი,
ale bicașnilia cartelieri sunt inteligenți am săpșut am taurobas tovan rom șesat glublat miicnios cartelii inteligenții sati sicoți șenarciuneba ale bidahorulia gazeti Washington Posti ale bicașnilia săpșut acavșidnan țastui survili arasakmari sibraldeba survalta sacikdo dasașela ale bidahorulia baton doh muhovskistan interviuși amhanagi ministri brzanebs ale bicașnilia საზოგადოებრიობის ძალს ძალზე აინტერესებდა ეს საქმე. Დახურულ წერილებს ჩვენ ყოველთვის წერდით. Ჩვენ უბრალოდ მიმართეთ კომუნისტებს და არა მარტო მათ. Პარტია ძალზე ხშირად მიმართავდა რესპუბლიკის მოსახლეობას. Ეს ჩვეულებრივი პრაქტიკაა, ბჭყალები დახურულია. Ამხანაგო ედუარდ ბოლომდე გულწრფელი რომ ყოფილიყავით იტყოდით რომ მიმართეთ კომუნისტებს და კომკავშირებს. Რამე თუ თვითფრინავის გამტაცებელთა ბჭყალებში შესახებ დახურულ წერილში რომელიც საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ხელმოწერის 9000 ტირაჟით გავცელდა, მიმართავენ მხოლოდ კომუნისტებსა და კომკავშირებს, საქართველოს მოსახლეობა აქ არაფერს უარშია. Დროა გაიგო თამხანაგო მინისტრო, რომ საქართველო ოდენ კომუნისტებისა და კომკავშირებისაგან არ შედგება, ეს ერთი. Ახლა მეორე, როგორც რესპუბლიკის ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს, კარგად უნდა ქცეოდნოდათ, რომ სასამართლომდე ბჭყალები გახსნილია ნებისმიერი ფორმის მიმართო ბჭყალი დახურულია. Პრეზუმციის ელემენტარული დარღვევა იყო და რაც მთავარია მესამე ეს ავადსახსენებელი დახურული წელილი ბჭყალები დახურულია რომელიც წინ მიდევს მრავალგზის გადავიკითხე და მასში ვერ აღმოვაჩინე მამა თეოდორეს შესახებ ნათქვამი ერთი სიტყვაც კი ვერ უარყოფთ ამას ეს კი იმას ნიშნავს რომ ამხანაგო მინისტრო რომ გამოძიების დაწყებიდან თვეების განმავლობაში მამა თეოდორე არ ფიგურირებდა საქმეში უკანასკნელ მომენტში დააპატიმრებინეთ იგი და გაასამართლეთ ასე რომ აღიარეთ თქვენზე უკეთ არამინ უწყის ის რომ мама უდანაშაულო იყო უფრო მეტით ჩემი დაჟინებული თხოვნი მოთხოვნას ადგილობრივსა თუ საკავშირო ინსტანციებში შემეტყო მამის განაჩენის შემდგომი ბედი 7 წლის განმავლობაში არანაირი შედეგი არ მოყოლია რმად ვარ დარწმუნებული რომ მიზეზი იმისა თუ რატომ იყო ეს საქმე წლების განმავლობაში ესოდენ ტაბუ და ტაბუირებული და საიდუმლოებით მოცული სწორედ თქვენში უნდა ვეძიოთ რადგან თქვენ არსით ბოლშევიკი ბრძანდებით და ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც ისეთივე არაადამიანური სადისტური ცინიზმით მოიქეცით როგორც თქვენი კოლეგები 37 წელში სულად უდანაშაულო ადამიანებს ჯერ შეთითქმული ბრალდებით აბატიმრებდნენ და შემდგომ ამისა უკვალო დაქრობდნენ მაგრამ мама თეოდორე სუკისა და პირად თამხანაგ შევარდნაძისათვის ძალზე მოუხერხებელი პიროვნება გახლდათ. ხოლო მას შემდეგ, რაც 1983 წლის პოლონეთის ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის დროს დაღუპულ мама თეოდორემ პარაკლისი გადაუხადა სამების ეკლესიაში, იგი ამხანაგი ედუარდისთვის საშიში გახდა. აი იმის ჭეშმარიტი მიზანი, რატომ მიზეზი უკაცრავად, რატომ გაასამართლეთ და რატომ მიუსაჯეთ სიკვდილი უდანაშაულო ბერს, რას იზამთ პირადი ამბიციებისათვის უდანაშაულო ხალხის გაწირვა ყველა ბოლშევიკისა და მათ შორის თქვენი ურყევი კანონიცაა. Ახლა мама თეოდორეს შესახებ სურს ვისაუბრო. ამხანაგო მინისტრო мама თეოდორე კომუნისტური რეჟიმის უბრალო მოწინააღმდეგე კი არ გახლდათ. იგი ამ რეჟიმის ცოცხალი პროტესტი იყო. ჯერ კიდევ 15-16 წლის ასაკიდან სწავლობდა მარქსის, ენგელსის, ლენინის შრომებს. ამიტომ ადრეული ასაკიდან მიხვდა თუ ვისთან მოუწევდა ქონოდა საქმე. სკოლის დამთავრების შემდეგ ყველა ინსტიტუტის კარი იყო ღიამისთვის, მაგრამ უარყო თავისუფლების მონად იქცა სულის გადარჩენისათვის უხწოდა მხოლოდ. Რა არის სული და მისი გადარჩენა შესაძლოა თქვენ ვერ გაიგოთ. შესაძლოა თქვენ ვერ გაიგოთ. Ара учис, схები გაიგებენ. Амденად როგორც მოწმუნე სულათ ახალგაზრდა ასაკიდან ფიგურირებდა, мама ჩემი სუკის არქივებში, როგორც იდეური მოწინააღმდეგე კომუნისტური რეჟიმისაგან დევნას განიცდიდა. მოგზალებულად უნდა აღნიშნო, რომ мама ადამიანური სიკვდილის სიკეთის განსახიერება იყო. მისი ცხოვრების სირთულე ის გახლდათ, რომ თავადაც უწყოდა ირგვლივ არსებულ რუხ ფერთა გამაში, თავისი მრავალ
მრავალ ფეროვნებით ვერ ჩაეტეოდა ალბათ, ამიტომ იყო რომ ბერად აკვეცამდე კარჩეკილ ცხოვრებას ეწეოდა, განუკითხაობით გულშეძრული, განდიგილივით ცხოვრობდა. იმ პერიოდში კი სანამ მამა თეოდორე გახდებოდა თეიმურაზ ჩიხლაძემ შინაგანი სულყოფილებისაგან რთული გზა გაიარა. ბუდიზმითაც იყო დაინტერესებული, სხვა გატაცებებიც ჰქონდა, მაგრამ ამგვარ ძიებას იოტისოდენადაც არ შეუცლია მისი პიროვნება. მთელი სულიერი ენერგია იქით იყო ჰქონდა მიმართული, რომ ირვიო არსებულ უზნეობას არ ჩაეთრია. ხშირად უთხრამს ჩემთვის ჭამას მის გარდა ამ ქვეყნად ისეთი რამ არსებობს, რაც ჯერ ტკივილით უნდა მოვიძიოთ და ვიპოვოთ საკუთარ თავში, ხოლო შემდეგ რუდუნებით გაუფრთხილდებოდეთ. ასეც მოიქცა, რუდუნებით მოსაფრთხილებელი ქრისტეს მიერი გზა იპოვა და 1978 წელს ბერად აიკვეცა. მოღვაწეობდა ბოდბეში, ჯიხეთში, ბეთანიაში, მთელი არსებით ცდილობდა რწმენისათვის ეზიარებინა ირგვლივ მყოფნი თვითმფრინავის გამტაცებლების ბჭარებში, მასთან თეოლოგიის შესწავლის მიზნით დადიოდნენ. მათ გარდა მამა თეოდორე სხვა მოწაფეებიც ჰყავდა. 1983 წლის 18 ნოემბრის ტრაგედიის შესახებ მან ისევე შეიტყო, როგორც მე და თქვენ, ძალიან განიცადა. აქციამდე 10 თვის განმავლობაში მას ხომ საერთოდ არ ჰქონია შეხების წერტილი გამტაცებლებთან ბჭარებში. 1984 წლის თებერვალში კი ბჭალებში ბანდის მეთაურის ბრალდები დააპატიმრეს. დღემდე მაცვიფრებს ასეთი ბრალდების ცინიზმი, მამა თეოდორეს ბედისა და ბედისწერის ზედმიწევნის მესადაგება, დოსტოევსკის ცნობილი სიტყვები: იგი დამნაშავე იყო იმაში, რომ უდანაშაულო გახლდათ. კარგია, ზუსტად მესადაგება. იგი დამნაშავე იყო იმაში, რომ უდანაშაულო გახლდათ. მამა თეოდორეს მიმართ გამოტანილი სასიკვდილო განაჩენი იყო სისასტიკისა და ცინიზმის გაუგონარი აქტი. მამა თეოდორე რწმენისათვის აწვალის მწვალებლებმა: ამხანაგო ედუარდ, ვერ დამარწმუნებთ, რომ არაფერი იცოდით, არაფერ შუაში ხართ და არაფერი გახსოვთ, ბჭალები დახურულია. აი რას ამბობდა სიკვდილმისჯილი ბერი საბოლოო სიტყვაში: ღმერთო, მომეცი ძალა, სიმართლე ვთქვა და თუ ღირსი ვარ, დამიცავი. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ მე, როგორც მსჯავრდებული, აქ არ უნდა იყო. არც ერთ ქვეყანაში უდანაშაულო ადამიანს არ სჯიან, მით უფრო არ ხვრეტენ. თქვენ იცით, რომ მე ღვთისმსახური ვარ და ამის გამო მასამართლებთ. ბატონებო და ქალბატონებო, არავითარი ბოტორობოროტება მე არ ჩამიდენია. სასამართლო ბრალად მდებს ბანდის ხელმძღვანელობას. დიახ, მე ვიყავი ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელსაც თეოლოგიას ვასწავლიდი, მაგრამ ბანდის ორგანიზატორი არასოდეს ყოფილვარ. აქ ყო ბრალდებულებთან ქონდა მხოლოდ სარწმუნოებრივი კავშირი, ისეთი როგორც აქვთ ერთ მორწმუნე მეორე მორწმუნის მიმართ. მე კარგად ვიცნობ ამ ახალგაზრდებს, თითოეული მათგანი ნიჭიერი და ღრმად განათლებულია. თავადაც დამინდასტურებენ, რომ ყოველთვის ჭეშმარიტებისაკენ და პატიოსნებისაკენ მოუწოდები. ხალხო, თქვენს გულებში ჩაიხედეთ, თქვენსავე გულებში მაინც თქვით, რომ ისეთი არაფერი გამიკეთებია, რომ დახვრეტის მუხლი დავიმსახურო. მე სახარებით ვცდილობდი მორწმუნეთა და უწმუნოთა შემოერთებას. ჩემს ერთ-ერთ ჯგუფში თეოლოგიას სწავლობდა მარგალიტაშვილი, რომელიც ამჟამად ქუთაისის საეპარქიოს ეპისკოპოსია. ბოლოს და ბოლოს ილია ჭავჭავაძის სარჩობელაზედ გაიხსენეთ. მე თავს დამნაშავეთ არაფერში არ ცნობ, მაგრამ სახლში მაქვს ერთი ძველი ქართული რუქა, სადაც საქართველოს ყველა ტაძარი და მონასტერია აღნიშნული, და თუ თქვენ სიცოცხლის შემინარჩუნებთ, სადაც ხელს დამიდებთ, იქ წავალ და გავატარებ ჩემს ტანჯულ ცხოვრებას, და თუ მაინც მომკლავთ და ამით გაცემოთ და ამით სხვას ეშველება, ან ქვეყანას სჭირდება ეს მსხვერპლი, სიამოვნებით წავალ იმ ქვეყნად. ეს კია ბატონო მოსამართლე, მალე თქვენი კომპარტიაც მოისპობა, ცენტრალური კომიტეტის დაიშლება და ყველანი რელიგიისაკენ მოიქცევით. ხალხო, აგრძელებდა იგი, ოთკაც რატომ ხვრეთ, მე დამხვრიტეთ, მე არაფერში გამოგადგებით, ამათ კი სიცოცხლე შეუნარჩუნეთ, ამათ მაინც გამოიყენებთო, ჭალები დახურულია. ამხანაგო ედუარდ, მოგახსენებთო, როგორი უსუსურია სტიქის პირისპირ დარჩენილი ადამიანები უმწეობისა და პროტესტის გრძნობა აიტავს ხოლმე, და თუ უწერია ბეწვის ხიდზე გაივლის, სწორედ ასეთი რამ განვიცადე, როცა მამისათვის გამოტანილი სასიკვდილო განაჩენი შევიწყო, მისი გამოქვეყნებინა სამიტაც არ იყო გასული და გაურკვეველ პირობებში, რომელსაც კომუნისტური ავტოკატასტროფის სურნელი უდიოდა გვერდიდან მომაშორეს, დედაც ჩვენ თქვენთან
ამხანაგო ედუარდ შეწალების შესახებ წერილი მოქონდა. ერთი სიტყვით, ერთ მშვენიერ წალებში დღეს უდედმამოდ დავრჩი, უმწეობის გრძნობა მალე პროტესტის დაუოკებელმა წყურვილმა შეცვალა და შიმშილობა გამოაცხადე. მაშინ 13 წლისას ალბათ განზახული გააზრებული არ მქონდა. მისვე წინააღმდეგებოდი, მაგრამ გრძნობდი, ასე იყო საჭირო პირველ რიგში ჩემთვის და მამასათვის. ამხანაგო ედუარდ, ყოველ ქრისტიანულ ქვეყანაში თუ რაიმე დანაშაულს შაიდენს ღვთისმსახური, გასამართლებამდე აუცილებლად დგება საკითხი მისი ეკლესიისგან მოკვეთის შესახებ და მხოლოდ ამის შემდეგ ამბობს მართლმსაჯულება თავის სიტყვას. გასაკვირია არა, რომ იმპერიამ ეს კანონიც უგულებელ ხო? მე ბრალს ვგდებთ, ამხანაგო ედუარდ, ბრალს გდებთ მამა ჩემისთვის სასიკვდილო განაჩენის შეთითხნაში, ბრალს გდებთ ღვთისმსახურის დახვრეტაში. Უკვე რამდენიმე თვია წამოიწე სასამართლო პროცესის განაჩენის გამოტანაში ყველა პირდაპირი და არაპირდაპირი მონაწილის მიმართ ერთ-ერთი მთავარი დამნაშავე თქვენ ხართ ამხანაგო შევარდნაძე და მოკლე ხანში ამ ბრალდების იურდიული საფუძველი დაედება. აი მაშინ კი მოგიწევთ მეხსიერება ზალა დაატანო და გაიხსენოთ რა იცით და რის შუაში ხართ. შუაში ბჭალებშია. დასასრულს მინდა ერთი რამ კიდევ გითხრათ. იმდენი დანაშაული დატოვეთ აქ საქართველოს მიწაზე, რომ გიმეორებთ თქვენ გეშინიათ თქვენი ხალხის, ამიტომ მებრძვით მას როგორც შეგიძლიათ, ყველა მიუღებელი და მიღებული მეთოდით. ერთი წუთი დაფიქრდით, ერთმა კაცმა როგორ იცით უკეთესად რა იქნება უპრიანი საქართველოს მომავლისათვის და თელმა საქართველმა ერთმა კი არ უწყის. დემოკრატიისა და სამართლიანობის მატია მოსხმულო, მშვიდობისა და ჰუმანიზმის ფსევდოიდეებით მავანზე შესაძლებელია შთაბეჭდილებას ახდენდეთ, მაგრამ მე და არა მარტო მე, ხომ კარგად ვიცი ამ მანტიით მიღმა ვინ დგას. ამ ცოტა ხნის წინ ნიზევისიმაე გაზეტას ფურცლებზე ვინმე ყარაველოს დამშვიდებული სინდისით ეუბნებოდით. ჭალები გახსნილია, არ შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ხალხს ვძულვარ, ან პატივს არ მცემს, ჭალები დახურულია. ჯერ ერთი საქართველოს ქრისტიანთა, ქართ საქართველოს ქრისტიანთა ქვეყანა და აქ მიმტევებლები ცხოვრობენ. მეორეც საქართველოს ფარგლებს მიღმა ფოფხაძეებ, გუმბარიძეებ, გელაძეებით გარშემორტყულს ალბათ გეჩვენებათ, რომ სრულიად საქართველო მოსკოვში გახლავთ. არა ამხანაგო, საქართველო შავი ზღვის პირას მდებარე ულამაზესი ქვეყანაა, ღვთისმშობლის წილხვედი ქვეყანა და სწორედ ეს ქვეყანა მოგიტევებთ, თუ მოინანიებთ, აღიარებთ ცოდებს. იქ ცათაშინა კიდე უფალმა შეგინდოთ უდანაშაულო ღვთისმსახურის მამა თეოდორეს დახვრეტა. არ იცით და არ გახსოვთ, ჭალები დახურულია, გაიხსენეთ. ღმერთი ამხანაგო ედუარდ, და მოინანიეთ არა ჩრდილოეთის წითელ ღმერთებთან, ბრეჟნევთან, ანდოპოვთან, გიორბაჩოვთან, ისინი ანტიქრისტენი გახლავან, არამედ მოინანიეთ ჭეშმარიტ ღმერთთან, რომელიც ერთია, რომელიც ყველგანა და ყველაშია. ნუ შეგიპყრობთ გულმავიწყობა, გაიხსენეთ, რომ საქართველო 30 საუკუნოვანი გულმოწყალისა და 16 საუკუნოვანი ქრისტიანული მიმტევებლობის ის ქვეყანაცაა, რომელმაც მოკვეთა ციცით. გაიხსენეთ მისი გორისა ხართ, ჭალებშია ვისი გორისა ხართ, გაიხსენეთ ხევისბერი გოჩა, გორის დამიწყებელი საკუთარი შვილი, რომ მახვილით შერისხა. საქართველოს ერთადერთი მახვილი აქვს, სიმართლის მახვილი, და თუ მის მიერ მოიკვეთეთ ნავს საყუდროს, ვერსად იპოვით, მაშინ წადით და იცოცხლეთ, მიბრძანდით და იქადაგეთ გლობალურ დემოკრატიულ პროცესებზე უსამშობლოდ, უსაქართველოდ დარჩენილმა. მოინანიეთ ბოლო თქმა ჩემი წერილისა, ერთი ხიდის ამბავი იქნება. თუ ხიდი ჩატყდა, პასუხს შენებელი მუშა კი არა, ხიდის მშენებელი ინჟინერი აგებს. მითუბრო, თუ ხიდის დანგრევას მსხვერპლი მოყვება. ელისაბედ ჩიხლაძე. ეს გახლავთ 30-11-91 წელი. ეს ნამდვილად რაღაც საშინელი წერილია, რომელიც ყველა ჩვენთაგან ეხება და შეძრავს ყველა ჭეშმარიტ, ქართულს თუ არა ქართულს, ყველა მსმენელს, ვინც დაფიქრდება. და მე ერთი აზი გამიჩნდა, დიდი ხანია ეს აზი მქონდა და მაინტერესებს, რატომ ეკლესიამ ხმა არ მოიღო ამასთან დაკავშირებით. უპირველეს ყოვლისა ეკლესიას უნდა მიემართა, რომ მისი მსახური იყო
Xom mana gurtxa, mana gurtxa da man ganat esa X sadat. Mohat eu da mama Teodore da. Goshiez ne bodaro eklesias dumili te pasuga. Bralde baze tavis tavat. Bralde bit da es oshemdek misi ganat cheni saxsurle bada. Es ganat cheni axsul da zalian tragikula da zalian. Me asevit odir pakto privat esigo. Interesi rom. Isa Suliero Irebi, რომლებიც დაუმორჩილებელნი იყვნენ და რომლებიც გადაგებდნენ ჭეშმარიტ ქრისტიანობას, ისინი უნდა მოეშორებინათ საქართველოდან სიკვდილით და არასიცოცხლით და აი სწორედ ასეთი განაჩენი გამოუტანეს მამა თეოდორე ჩიხლაძეს. დღევანდელ დღეს და მისი სული იყოს ნათელში და ყველა ჩვენთაგანზე და ყველა ქართველზე ილოცოს თუ არა ქართველზე, რომელსაც წამს უფალი და რომელსაც წამს თავისი სამშობლოს სიკეთე და თავისი სამშობლოს გამარჯვება. Შემდეგი ძალიან მძიმეა, ეხლა უკვე თავისთავად იძაბება სიტუაციაც და ყველაფერი აი ამის აი ასე ატანა და აქმა და გადაცემა ძალიან მძიმეა, მაგრამ აქ მთავარი არსი ჩვენი გადაცემებისა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ არაფერს არ აუყაროთ გვერდი, თუნდაც ჩვენ ვიყოთ პირადად. Ყველაფერში ვამხილოთ ჩვენი თავი, იმიტომ რომ სუფთა უნდა იყოს სულიერად, შინაგანად სუფთა უნდა წარდგე ყველას წინაშე. სხვა შემთხვევაში შენსას ვერ არავინ არ დაიჭერებს შენს ნათქავს სიმართლეს რომ უთხრა. ამიტომ ამას ეცუნება სწორედ ჩვენი გადაცემა, რომლის პარალელური ასე ვთქვათ კომუნისტური პარალელური გადაცემებიც მიდის ტელევიზიით, მაგრამ სიმართლეს საბოლოოდ ერი იტყვის და ერი არის ყველაფრის მსაჯული. მე დარწმუნებული ვიყავი ამ გადაცემასო, ვიწყებდით რომ ეს იქნებოდა საქართველოს ისტორია თავიდან ბოლომდე, რომელსაც ვერავინ წინ ვერ აღუდგება, რომელიც ვერასოდეს ვერ შეიტანს ეჭს, რომ ეს სადღაც ჩემი ინტერესებიდან გამომდინარე იყო. არა, რაც ხდებოდა საქართველოში, რაც დოკუმენტური მასალები არის ჩვენს მიერ ძალიან ძნელად და ის მოსაპოვებელი, რომელშიც ჩართული არის ნახევარი საქართველოც კი, რომელებიც ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დაუტოვონ, შეეცადონ მოპოვებული ინფორმაციით, რომ ყველაფერი დარჩეს საქართველოს მომავალს, რათა არ ხდეს რაღაც უკმარობის გრძნობა მათში, არ გაჩნდეს ასევე ის, რომ ნეტავეს როგორ იყონ კითხვები. ამიტომ ჩვენ ყველა კითხვას ამოვწურავთ და ყველაზე შესაძლოა პასუხებს გავცემთ იმ პიროვნებების სახით, რომლებიც დამნაშავენი არიან და რომელთიც მონაწილეობდნენ საქართველოს დაქცევაში და დაღუპვაში და გასხვისებაში. ვაგრძელებთ ახლა ჩვენს გადაცემას საქართველოს მაპატიეთ, საქართველოს რესპუბლიკა გახლავთ, ეს უკვე გახლავთ 13 დეკემბერი. ამაზე არის ძალიან ამაში არის ძალიან საინტერესო ინფორმაცია, კერძოდ უკრაინის საქართველო უკრაინა. აი ასე არის. მოხდა ურთიერთცნობა. მაშინ სადამე საქართველოს ცნობს უკრაინის დამოუკიდებლობა და უკრაინამ ცნობს საქართველოს დამოუკიდებლობა და ბევრ ავის მჩხრეკელს აი დღეს გაეცემა პასუხი, რომლებიც ამბობენ, რომ უკრაინას საქართველო არ უცნიაო. აბა მოდი წავიკითოთ ერთად, რა წერია საქართველოს რესპუბლიკაში. ხელმძღვანელობთ რა? საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებული პრინციპებით გამომდინარე სახელმწიფოთა შორის ურთიერთობა და ნორმები და საერთაშორისო ერთობის აღმშენებლობის ხასიათიდან და უკრაინელი ხალხის უკრაინის პარლამენტის თავისუფლების გამოხატულების გათვალისწინებით, რომელმაც გამოაცხადა უკრაინის რესპუბლიკის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი გამოხატავს საქართველოს ხალხის მისი პარლამენტისა და მთავრობის ნებას, აცხადებს მსოფლიო ერთობის ყველა სახელმწიფოს, ხალხის პარლამენტებისა და მთავრობების წინაშე, რომ საქართველოს რესპუბლიკა აღიარებს დე იურე დე ფაქტო დამოუკიდებელ უკრაინის რესპუბლიკის სუვერენიტეტ, სახელმწიფო დამოუკიდებლობას, ტერიტორიულ მთლიანობას და სრულ სამართალ სუბიექტობას. საქართველოს რესპუბლიკა გამოხატავს დათყობას, რათა დაამყაროს დამოუკიდებელ უკრაინასთან დიპლომატიური ურთიერთობები საელჩოების დონეზე, განავითაროს ოფიციალური სახელმწიფოებრივი, პოლიტიკური, სავაჭრო, ეკონომიკური, კულტურული, სამეცნიერო, ტექნიკური ურთიერთობები სრული მოცულობით.
და ყველა დონეზე საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმი გუშინ 12 დეკემბერს თავრობის სახლთან გამართა მიტინგი. მოედანზე უამრავი ხალხი შეიკრიბა. მიტინგზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია მამულიშვილმა. ჩვენი ბრძოლა საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოს აღიარებისათვის თავის შედეგებს უკვე იღებს. დღეს მოგვივიდა სასიხარულო ცნობა უკრაინის რესპუბლიკიდან. ევროპის ამ უდიდესმა ქვეყანამ ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა. სიტყვით გამოვიდა ჩეჩენი ხალხის ლიდერი ბატონი ისაკაძეები. Man gultbilat miulotsa kartul khals eris istoriashe es mishlovani fakti da gamotskvena rom sul mokri khanshi sakartvelo da mteli kavkasis tavisuflebis moqari khalkhi sanukan mizas miagtses mitingze situs gamosulma sakartvelos respublikis sagarego urtiertoba da komisis tavsdomar kalbatuna tushvalishvilma aghrishta rom ukraina ukrainise mkhriv sakartvelo da mokidoblobis aghiareba shemtkhoveti fakti ki არ ყოფილა არამედ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის სწორი პოლიტიკური კურსის დამსახურება. კერძოდ მან ხაზი გაუსა იმ გარემოებას, როდესაც კიევში საქართველოს დელეგაცია უკრაინის ახლადარჩეულ პრეზიდენტს შეხვდა. კრავჩუკმა დიდი მადლობა გამოთქვა ბატონი ზვიად გამსახურდიას მიმართ. მიტინგზე სიტყვით გამოსულება მიულოცეს ქართველ ერს. ეს მნიშვნელოვანი აღიარება მიტინგი გვიანობამდე გაგრძელდა და ასე შემდეგ. მის აღმერთებულებას ეს უკვე ელცინის მიმართ არის ზვიად გამსახურდია, მაგრამ მე მინდა ჯერ ეს იგი გუშინ 12 დეკემბერს უკრაინის უზენაესი საბჭოს საგარეო საქმეთა კომისიის თავმჯდომარე ბატონი დიმიტრი პავლიჩკომ აცნობა საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის პრესდიმას, რომ უკრაინის უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმმა ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება აღიაროს საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობა. რა სიტყვიან ახლა ავის მჩხრეკელები, რა უკრაინა მარსნო, ზვიად გამსახურდია, ისე დავამხეთო, რომ არც ერთ სახელმწიფოს არ უცნია ამაზე. მე მექნება საუბარი სამწუხაროდ, ჩვენ და საბედნიეროდ ჩვენ მახეში ნუ გაებმებით ისე, რომ სადაც არსებობს თუ დოკუმენტური მასალა არ გაქვთ, მაშინ დუმელს გირჩევდა. დოკუმენტური მასალა, რომელიც მართლა ყველგან არის აბსოლუტურად, ყველა მოიძიეთ იმდროინდელი პრესა და ყველგან ნახავთ ამას, ვინ აღიარა, ვინ სნო და რა საჭირო არის ეს დაკნინება, ამით ხომ საკუთარ თავს ამჟღავნებთ, რომ თქვენ არ გესიამონათ საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს სნობა. და ახლა მე მინდა შევეხო კრავჩუკთან ურთიერთობის თემას, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, რომ საზოგადოება მიცოდეს. ლეონიდ კრავჩუკის წინა საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც უკრაინაში იმართებოდა, სხვათა შორის მასთან ერთად კენციყრი და ძალიან ესეთი დისიდენტი ჩერნოველი, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს არჩევნების პერიოდი. იმდენად ამდენადაც ჩემთვის ცნობილი იყო, რომ ეს ორი მხარე იყო აბსოლუტურად დიამეტრალურად საწინააღმდეგოდ. ის იყო კომუნისტური წარსულის კრავჩუკი, ჩერნოველი კი იყო ეს დისიდენტი და ძალიან კარგი პიროვნება. მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩერნოვილმა ვერ მოახერხა, რომ შეექნა მისთვის ისეთი გარემო, რომელიც წინას არჩევნო გარემოს გულისხმობ, რომ მას მთლიანად შესაძლებელი, მისთვის მთლიანად შესაძლებლობა შექმნა და რომ თავად ყველა ორგანიზაციას და ყველა საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრები ჰქონოდა და აქედან გამომდინარე, ნუ მან რაღაცა განსხვავებით დამარცხდა. მაგრამ ეს მის იმაზე არ არეკლილა, მის დამოკიდებულებაზე, იმიტომ რომ იგი მისთვის მთავარი იყო, რომ უკრაინა უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო. ახლა მოგახსენებ საქართველოსთან მიმართებაში რატომ აღრიშნა მე ამას. ზვიად გამსახურდია, როგორც კი შეიტყო, რომ მზადდება უკვე წინა საარჩევნო პერიოდი არის უკრაინაში, წინა საპრეზიდენტო პერიოდი არის უკრაინაში. ჩააწერა, გააკეთა ვიდეო ჩანაწერი და მიმართა უკრაინაში მცხოვრებ მოსახლეობას და მათგან უკრაინაში მცხოვრებ ქართული დიასპორის წარმომადგენლებს, სადაც იგი მოუწოდებდა, რომ ხარი დაეჭირათ ლეონიდ კრავჩუკისათვის. სხვათა შორის, ეს ვიდეო ფირი რამოდენიმე გზის იყო დადებული, სანამ ბოლო დღემდე თითქმის, როდესაც უკვე აკრძალული არის ორივე ყველა მხარეს ეკრძალება, რომ 24 საათით ადრე უნდა შეწყდეს წინა საპრეზიდენტო აგიტაცია და პროპაგანდა. მანამდე კი სულ ფაქტობრივად ყოველ საათში გადიოდა ზვიად გამსახურდიას ესეთი ძალიან ჰუმანური, ძალიან ლამაზი ადამიანის მიმართვა უკრაინის მოქალაქეებისადმი.
Ucrainis mokhalakhebi iqden is kartvelebits, romelisets me uke mogaxsenet. Da mohda ise rom paralelura damisa chavida chveni uzenaisi sapchos jupi, romelnits aseve xtebodnen tsaromadgenlebs sakartvelos mokhalakhebs, ukrainis mokhalakhi kartvelebs ukatsavat. Da, mat așa că amar te-ai pasat de vreun om. Ristuiți cu coagulive, să ați ro ucrainiștii som tavis tavat. Oila Republica unde cu gamftari odamog ide beli romelici sa bolot. Ucre gadat. Eta sapciota cavșiris bezsezna. Im sa hepzi pota bez romelici. Tu ești sapciota cavșiris constituția mai încerc. Oila sa tis oila ce întregani sa tis nobil rom. Esari esi o zalat mochuli, zalit mochuli ma patet, zalit mochuli. Egrat o debuli sapciota cavșiris schemat. Ხელობაში შეყვანა. Აქედან გამომდინარე, ზვიად გამსახურდიას, ესე იგი მიერ წარგზავნილი დეპუტაცია, რომელიც აგიტაციასაც ეწეოდა, პარალელურად ეს ვიდეო ფირი ყველაფერმა ამან გამოიწვია ის, რომ ლეონიდ კრავჩუკი გაოცებული დარჩა პირდაპირ ზვიად გამსახურდიას ქმედებით და მან არჩევნებამდე დაურეკა ზვიადს და წინასწარ მადლობა გადაუხადა. Მე ცხოვრებაში ვერასოდეს ვერ მოვიფიქრებდი იმას, რაც ხენ მოიფიქრე ეს პატრონს ვიად და მე გავიმარჯებ თუ დამარცხდები, ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მე გამარჯვებული ვარ იმდენად, რამდენადაც გამარჯვებული დამოუკიდებელი სახელმწიფოს პრეზიდენტი მიჭერს მე მხარს თქვენი სახითო. Აი ესეთი საუბარი იყო ბატონ კრავჩუკსა და ზვიად შორის. Საბოლოოდ გამოცხადა შედეგები და ყველამ კარგად იცის თქვენ მსოფლიო გაიგო რომ გამოიმარჯვა ლეონიდ კრავჩუკმა და გახდა იგი უკრაინის პრეზიდენტი. Მაგრამ რაოდენ სამწუხარო არის შემდგომი პერიოდი, როდესაც საქართველოში 1993 წელს საქართველოში დაბრუნდა დევნილობიდან ზვიად გამსახურდია. ეს გახდა 1993 წლის 24 სექტემბერი და სულ რამოდენიმე დღეში სოხუმის და საერთოდ აფხაზეთის შევარდნაძის მიერ აფხაზეთის ჩაბარებიდან რამოდენიმე დღეში იქ მოხდა დროში რაღაც გაწელვა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ხელისუფლება დაიბრუნა ზვიად გამსახურდია კანონიერმა ხელისუფლებამ უფრო სწორად და შევარდნაძე შეშფოთებული რეკავდა რუსეთში იყო ერთ იმაში განცდებში რომ ფაქტობრივად შევარდნაძე ნაზე ხუნტის წარმომადგენელი იყო და იგი ძალით ჩამოყვანილი და უკანონო იყო უზურპატორი გახდა და ეს იყო არალეგიტიმური და თავისთავად მან იცოდა რომ არალეგიტიმურს და უზურპატორს და ხუნტის ხელმძღვანელს რა მოელოდა და აქედან გამომდინარე მან ყველა ძალა გამოიყენა და მით უფრო ეს ძალები მას ყავდა იმ კომუნისტების სახით რომლებიც ბევრნი იყვნენ როგორც რუსეთში ისე რუსეთის ფარგლებს გარეთ მაგრამ ფაქტობრივად მან გამოიყენა რუსეთი და ლეონიდ კრავჩუკი შეცდა რომელმაც მოუნანიებელი ცოდა ჩაიდინა. Მან გამოგზავნა ადმირალი ბალტინი საქართველოში რამოდენიმე დღით. Ადმირალ ბალტინის საქართველოში შემოჩამოსვლა დასრულდა იმით, რომ მან აბსოლუტურად გაანადგურა საქართველოში ყველაფერი, დასავლეთ საქართველო ძირითადად ყველაზე მიდიოდა ნადირობა, შემოვიდა პირდაპირ სამხედრო ამუნიციებით. Ეს იყო ძალიან მძიმე შეტევა. Ფაქტობრივად ეს გახლდათ საქართველოს ის მერამდენე ომი, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იყო ისეთი მოულოდნელი დარტყმა, რომელსაც არც ერთი ქართველი და არც ერთი უკრაინელი არ მოელოდა. Და აი და მე ამას იცით რატო გეუბნებით, რომ ზვიად გამსახურდიას არც მოვიდოდა თავში აზრად, რომ ოდესმე კრავჩუკი კი არა ნებისმიერი მოქალაქე რამის ჩაიდენ და საქართველოს აი ისეთ დანაშაულს ჩაიდენ და საქართველოს წინაშე, რომელიც საქართველო უკრაინას შორის თუ სხვა სახელმწიფოთა შორის ეს ძალიან დიდ ჩრდილს მიაყენებდა. ეს არის დაუვიწყარი ისტორია საქართველოსა და უკრაინის შორის ურთიერთობისა, ვინაიდან კეთილის მსურველი, კეთილის მყოფელი, შენი დამცველი და შენი ერის დამცველი და ქომაგი, ერთ-ერთი სახელმწიფოს პრეზიდენტი და ეს გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია, რომელიც არ გიცნობს
ისე ახლოს ძალიან კარგად როგორც დაუშვათ სხვა დანარჩენ პიროვნებებს იცნობდა. Მაგრამ მას ძალიან უყვარდა უკრაინელი ხალხი, მას ძალიან უყვარდა უკრაინა, ძალიან უნდოდა და იგი ისწავლოდა იმისათვის, რომ ყველა სახელმწიფო საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ყველა ერები განთავისუფლებულიყვნენ და დამოუკიდებელნი გამხდარიყვნენ. Და სწორედ ამ დამოუკიდებლობის საფასურად ჩვენ მივიღეთ ის, რომ კრავჩუკმა გამოგიგზავნა ადმირალი ბალტინი, რომელმაც მოგაყვანა ისეთი სასიკვდილო დარტყმა, რომ ეს გახდა საბოლოოდ ხუნტის დამკვიდრებისა ესე მიზეზი ხუნტის დამკვიდრებისა საქართველოში. Აი ასეთი დანაშაული ნამდვილად ძალიან მძიმე არის ჩემი მხრიდან, მე რომ ვამბობ, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება და აქედან გამომდინარე სხვა აზრი რომ გაგიჟდეს ადამიანს, რომ სიკეთის წილ სიავეო, აი სწორედ ამას ქვია. Маши, როდესაც ჩვენ შეგვეძლო ყოფილიყავით არაჩვეულებრივ ურთიერთობებში სხვა შორის და დღესდღეობითაც მართალია მე გულზე ძალიან ძიმეთ მაწერს ყოველივე ეს, ვინაიდან შემდგომ უკვე მომაგრებულმა შევარდნაძემ იქ ხელთ იგდო ყველა უფლებები, სამხედრო უფლებებზე ვამბობ და აღჭურვილობებზე ვამბობ და აი ამ ძალით შეძლეს შემდეგს ვიად გამსახურდიას ფიზიკური ლიკვიდაციას და ყოველივე იმას საქართველოს დამოუკიდებლობის ყოველგვარ იდეას თუ საქმეს საბოლოოდ ძირი გამოეთხარა და დღესაც 20 წლის თავია დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, მაგრამ საქართველო როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო ნამდვილად არ არის, ვინაიდან მას არ აქვს თავისი ტერიტორიები, მას აქვს უმძიმესი მდგომარეობა კონსტიტუციის თვალსაზრისით, ვამბობ მე და მე შემდეგ არის ყველა დანარჩენი, როდესაც კონსტიტუცია მოუგვარებელი აქვს სახელმწიფოს, ის სახელმწიფოდ არ აღიქმება. Აი ეს იყო ეს მოკლე ჩართვა ჩემი, ვინაიდან ეს იყო ის ინფორმაცია, რომელსაც ყველა უნდა ფლობდეთ და ყველა უნდა იცოდეთ, რომ აი სიკეთეს შეიძლება ბოროტება მოგიტანოს, ბოროტება შეიძლება პირიქით ბოროტი მგონს მოეგოს, მაგრამ აი რამ აიძულა მით უფრო კრავჩუკი იყო მთავარ სარდალი. Там товар сардалма, როდესაც გასაც ბძანება საქართველოში შემოსულიყო მისი адмиრალი, ეს იყო წარმოუდგენელი რამ. მოხდა ეს. Албат Кравчуки თავის სიტყვას ოდესმე იტყვის, მაგრამ ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ასევე მე მინდა აქვე გავიხსენო ბატონი შუშკევიჩი, ბელორუსიის პრეზიდენტი, რომელმაც ნამდვილად იცით არაჩვეულებრივი სიმამაცე გამოავლინა და მამაკაცური ღირსება და როგორც პრეზიდენტი, აი პრეზიდენტი ზუსტად ასეთი წარმომედგინა და ასეთის უნდა ყოფილიყო. როდესაც მიდიოდა საუბარი შეხვდებათ ეს პრესაშიც და ამიტომ მე წინსწრები ვიქნები ამისა, რომ ბატონმა შუშკევიჩმა განაცხადა, როდესაც მიდიოდა იქ ნაზარბაევი იყო, იქ ელცინი იყო, იქ სხვადასხვა ტერპეტროსიანი იყო, ასევე სხვა სახელმწიფოთა ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის რესპუბლიკების წარმომადგენელთა ნაწილი იყო, მან განაცხადა, რომ საქართველოში პუტჩი მოხდა, დამხობილ იქნა კანონიერად არჩეული პრეზიდენტი და ამასთან დაკავშირებით ისეთი ღლიანცელი დალი აქოთი ატყდა, რომ ამის მოწმენი თქვენ თავად გახდებით, როდესაც პრესაში შეეტყობთ, მაგრამ მე რამის თვამიდა, ვინაიდან პრესაში ამაზე არ წერია, რამოდენიმე თვეში, სულ ორ თვეში შუშკევიჩი განთავისუფლეს და პრეზიდენტის განთავისუფლება არავის არ შეეძლო. ერთადერთი რა დაემუქრნენ ფიზიკური განადგურები და მან თავადვე დაწერა გადადგომაზე განცხადება. აი ასე შეეწირა ბატონი შუშკევიჩი საქართველოს დამოუკიდებლობას და იმ სიმართლეს, რომელიც მან აღიარა ოფიციალურად იმ დარბაზში, სადაც იყვნენ საქართველოს მოწინააღმდეგეები. მოდით გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა. მე მგონი იმ ფაზაში შევდივართ, რომ ყველაფერი უნდა გაცხადდეს და აქ არაფერი არ უნდა დარჩეს უთქმელი. აი აქ არის არჩევანი, მე არ შეუდგები, იცით, აქ არის სხვა გაზეთებიდან. აქ არის ბატონი, ახლა მე ბრავთ წაგიკითხავთ ბატონ წინა სიტყვაობას.
Rata, folot gazetebit, esigi prezidentis dialogi studentebtan rom shedga amastan dakavshirebit kide ikneba informatsia miichia zviat gamsakhurtian prezident esigi ministrta kabinetis shenobashi studentebi ჭალებში მიამბოხეს სტუდენტები, რომლებიც დღეს თანამდებობებზე არიან. Საოკუპაციო ადმინისტრაციას რომ ემსახურებიან, საერთოდ წარმოდგენა არ ჰქონდათ რას ეკეთებდნენ. Ერთადერთი ის იცოდნენ, რომ თუ დაამხობდნენ ზვიად გამსახურდიას და მხარში დაუდგებოდნენ შეიარაღებულ ძალას, ისინი რაღაცას მოიპოვებდნენ და ეს ახასიათებს იცით როგორ ადამიანებს, რომლებსაც არანაირი ნიჭი არ გააჩნია, არანაირი განათლება არ აქვს და მას იოლი გზით უნდა ფეხი მოიკიდოს ცხოვრებაში და სწორედ აი ისინი გახლავან დღეს ეგრეთ წოდებულს კი არა საოკუპაციო ადმინისტრაციის შემადგენლობაში მოდიოდნენ ჯერ მოკავშირეში, ახლა განაციონალდნენ და მერე ალბათ წანაციონალდებიან, ასე ვთქვათ. Შემდეგი გახლავთ ეს, რომ შევარდნაძის ახალ თანამდებობაზე დანიშნა საყოველთაო ყურადღება მიიპყრო ჩვენშიც და საზღვარგარეთაც გორბაჩოვმა თავისთვის კრიზისულ მომენტში, როცა პოზიციაზე თმობს საშინაო საქმეებში, გადაწყვიტა შევარდნაძის კარტი გაეთამაშებინა. კარტი ჭალებშია. Ახალმა ცენტრმა, რომელიც წალწაღებულივით ხავს ეჭიდება თავისი საქმიანობის სიმძიმის ცენტრი საგარეო საქმის სფეროში საქმიანობაზე გადაიტანა. ბატონი ალექსი მაჭავარიანი, ჩვენი ცნობილი კომპოზიტორი გახლავთ, აქ სტუმარი მედია თუშმალიშვილი არის, ქალბატონი მაია მაჭავარიანი გახლავთ, ბატონი ედიშერ ხოშტარია ბროსე, ეს პროფესორი გახლავთ, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი და ისინი გამოთქვამენ თავიანთ აზრს როგორც რუსეთთან მიმართებაში, ასევე ძალიან კარგი მიმოხილვა არის, მაგრამ ვინაიდან აი მთელი გაზეთი უკავია, მე მიგითითებთ ამ გაზეთის ნომერს, თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ საიტით ამოიღოთ, ინტერნეტის მეშვეობით ამოიღოთ საქართველოს რესპუბლიკა. Ისედაც დააინტერესებს, ავის მშვენიერებს, იმიტომ აქ არის უკრაინასთან დაკავშირებული მომენტი და ალბათ ესეც გადამოწმება ხო უყარს ზოგიერთს, მან არ ჩადის გადამოწმება და მოდით გადამამოწმეთ. ეს იგი, ეს არის 1991 წლის 13 დეკემბერი, საქართველოს რესპუბლიკა ნომერი 244. Მე წაკითხა ნამდვილად არ მეკარება, მაგრამ ვინაიდან ძალიან ცელია, აი ეს დაიკავებს რაღაც დიდ დროს და ვისაც აინტერესებს, მაშინ ის თავისთავად ეხლავე. აქ არის მიმართვები, ზვიად გამსახურდიას მიმართავს გორის რაიონის მოსახლეობა, ასევე აქვე არის დეზინფორმაციის ალყაში, რომელიც საინფორმაციო სააგენტო ITA აცხადებს სიცრუეს და სიყალბეს, ასევე შემდეგ იგი არის ვიცე-მინისტრი, ყოფილი მინისტრის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებული არის ეს კონკრეტული რესპუბლიკა და შემდეგ არის თავდასხმა ამაზე ერთი წუთით თავდასხმა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვეგანყოფილებაზე, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შინაგანი ჯარებზე შეიარაღებული თავდასხმა მოაწვეს საქართველოს პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას ოპოზიციაში მყოფა რესპუბლიკური ეროვნული გვარდიის ქვეგანყოფება კიტოვანის მეთაურობით რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების მიერ დღეს გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად თბილისის წყალსაცავის რაიონში დისლოცირებული გვარდიელები დაახლოებით 100 კაცი მოულოდნელად თავდასხმა შინაგან ჯარების რესპუბლიკურ ქვედანაყოფებს ააქედა. ამის შედეგად ერთი ტანკი დაიწვა, გატაცებულია ჯავშან ტრანსპორტიორი და 9 მძევალი თავდამსხმელები მიიმალნენ, მძევლები მოგვიანებით გაათავისუფლეს. ადრე საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებით ამბოხებულ გარდიელებს წაუყენეს ულტიმატუმი, რომლის შესაბამისად მათ 10 დეკემბრამდე უნდა დაეყარათ იარაღი. Მე თქვენ ამაზე უკვე მოგახსენდით და წაგიკითხეთ, მაგრამ ისინი არ ფიქრობენ, ვინაიდან მათი უფროსები მოსკოვში ყოფნი
categoriulat moitoven matganum ar datmon aranairi pozitsiebi pirikit isini momaragdebian qolgari iaragit romelis misems dasasuls imas rom sakartvelos saobolo okupatsia ახლიდან განახორციელონ. Შემდეგ არის სომხეთის დელეგაციასთან შეხვედრა ზვიად გამსახურდიასი აქ ერთ-ერთმა პიროვნებამ ზვიად გამსახურდიას რომელიც საქართველოში ჩამოზანდება ხოლმე ზვიად გამსახურდიას პორტრეტი თურმე ადრე შეუსრულებია ჯერ კიდევ ჭაბუკობის სასახლეში იგი თვალყურს ადევნებდა ზვიად გამსახურდიას ცხოვრებას მის ბიოგრაფიას და უცნად აქ არის ფოტოსურათი ზუსტად გადაცემის მომენტში. Მე მინდა წაგიკითხოთ ერთი რამ, რომ ზიად გამსახურე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ეს არის დაძაბული სიტუაცია გახლავთ, ზიად გამსახურდიას პოლიტიკური ცხოვრება საერთოდ სახელმწიფოში აგრძელებს ისე როგორც საჭიროა, ასე რომ აქ ის მას არავის წდება ისტორიისა და კულტურის ძეგლების მოვლა პატრონობის დაცვისა და გამოყენების საკითხები და აი აქ არის სწორედ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ბრძანებულება ისტორიის და კულტურის ძეგლთა მოვლა პატრონობის დაცვისა და გამოყენების ღონისძიებათა შესახებ. Da, აქ არის სულ რამდენ პუნქტიანი იცით, ესე იგი აქ არის 8 პუნქტი და შემდეგ ქვეპუნქტები 8 არა 11 პუნქტი და ქვეპუნქტებისაგან შედგება ეს, რომ მე წაგიკითხავთ პირველ აბზაცს. ისტორიისა და კულტურის ძეგლების საყოველთაო სახალხო კუთვნილება ერისაგანძურია, ისინი ასახავენ თაობათა მატერიალურ და სულიერ ცხოვრებას, ხალხ საუკუნოვან ისტორიას, მის ბრძოლას თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის, მოწმობენ ქართველი ერის უდიდეს წვლილზე მსოფლიო ცივილიზაციაში, საზოგადოების თითოეული წევრის პატრიოტული მოვალეობისა გაუფთმოვლეობა გაუფთილდეს კულტურულ მემკვიდრეობას, აქტიურად შეუწყოს ხელი ისტორიისა და კულტურის ძეგლთა მოვლა პატრონობასა და დაცვას. სახელმწიფოს რესპუბლიკაში შეინიშნება ვანდალიზმის მატერიალურ ფასეულობათა და კულტურის ძეგლთა ხელოვნების გამოჩენილ მოღვაწეთა ნამუშევრების ფიქნებული გამოყენებისა და დაზიანების ფაქტები, ეს ფრიაგად ნეგატიური დასაშიში სოციალური სენი თანამედროვე ცხოვრების დამახასიათებელ მოვლენად იქცა. ადგილი აქვს აგრეთვე კულტურულ ფასეულობათა რესპუბლიკის ფარგლებს გარეთ უკანონო გატანის ცდებს, ას თუ იშვიათია ისტორიული მნიშვნელობის ნაგებობათა სამეურნეო დანიშნულებათა სამეურნეო დანიშნულებით გამოყენების შებილწვის კედლის მხატვრობის წაშლა დაზიანების შემთხვევებით ამხრივ საგანგაშო მდგომარეობა იმ რეგიონებში, სადაც მძიმე საზოგადოებრივ პოლიტიკური ვითარება შექმნიან. მრავალი უნიკალური ძეგლი სასწრაფო რესტავრაცია საჭიროებს. ადგილობრივ ორგანოებს უყურადღებოდ აქვს ვიტოებული ისტორიული ძეგლები, რის შედეგადაც ზოგიერთი მათგანი წლების განმავლობაში ნადგურდება ახლ და მომავალი თაობებისაგან ძეგლთა დაცვის წარსულის ფასდაუდებელი მემკვიდრეობის მოვლა პატრონობის გამომჯობესების მიზნით ვადგენ და აქ უკვე არის მითითებული თუ რა უნდა რა უნდა შეასრულოს ყველა მოქალაქე მისათვის, რომ დაიცვან და გადაარჩინონ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, მისი ფასეულობა. მაგრამ სამწუხარო ფაქტია ერთი, რომ ზვიად გამსახურდიამ ეს მიმართვა ასე მიმართვა და ეს მიმართვა ბრძანებად შეიძლება ბრძანებულება არის. ბრძანებულება კი ნამდვილად ამ ბრძანებულებას ვერავინ ვერ გააოქმებდა, მაგრამ ყაჩაღებმა და ბანდიტებმა, რომლებმაც შემდეგ ხელთიგდეს საქართველოს განძი, ეროვნული განძი, მან დიდი ხანია ზვიად გამსახურდიას ზუსტად უწერია საქართველოს ფარგლებს გარეთ გატანა. დიდი ხანია საქართველოს ფარგლებს გარეთ არის გატანილი და გაყიდული და საქართველოში კი მულაჟები აწყია მუზეუმებში. Modit tvat simartle da eseni is ეგრეთ წოდებული მეამბოხე მუზეუმის დირექტორები არიან, რომლებიც ავტომატით ხელში თავად აღიარებენ, რომ დიახ, მე ავტომატით ხელში ვებრძოდი ზვიად გამსახურდიას. ის ებრძოდა საქართველოს და არა ზვიად გამსახურდიას. სასაკვირველია, მათგან არაფერი არ გამიკვირდება, რა მულაჟი რო დადნენ, კი არა, იმ მულაჟსაც ალბათ გაყიდიან მერე უკვე თავისი მონაცემებით, იტყვიან, რომ აი ეს არის ის, რომელიც ორიგინალი არის. Შემდეგი სტუმრად პრეზიდენტთან ჩამოვიდა, ესე იგი პრეზიდენტთან ჩამოვიდა გერმანელები, მიიღო სტუმრად ზვიად გამსახურდიამ და აქ არის მათი შეხვედრიდან, ესე ეს არის 17 დეკემბრის გაზეთი, ყველას გაზეთი პირველში ულოცავს წმინდა დიდ მოწამე ბარბარეს დღესასწაულს. Da, შემდეგ გახლავთ
შემდეგ გახლავთ კანადა ცნობს საქართველოს, აგერ არის რომ კანადა ცნო საქართველო და ოფიციალური ცნობა არის ამის შესახებ. ასე რომ იმათი განცხადებები, რომლებიც დიდად უმტკიცებდნენ საზოგადოებას, რომ არა, ზვიად გამსახურდია ხელისუფლებას არავინ არ ცნობს, ფუჭი აღმოჩნდა. მოდით ახლა წავიკითოთ ძალიან საინტერესო წერილი, რომელიც არის საკუთარი თვალით ნანახი, განძილი და თავად მონაწილე იმისა, რასაც ახლა ჩვენ შევეხებით. ეს იგი ქაკუცა ჩოლოყაშვილის საზოგადოების თავმჯდომარის გამოსვლა საქართველოს ტელევიზიით. გამარჯობათ ბატონებო, ძვირფასო თანამოძმენო. დღევანდელი ჩემი გამოსვლა განაპირობა საქართველოში შექმნილ მძიმე მდგომარეობამ და მისმა თქვენ მე გაგაცანით ქაკუცა ჩოლოყაშვილის საზოგადოებამ, როდესაც მიმართა თბილისის ზღვაზე დაბანაკებულ გვარდიელებს, ეგრეთ წოდებულ გვარდიელებს, რომ მათ დაეტოვებინათ ის ადგილსამყოფელი და პრეზიდენტის მიერ წინაშე დადებული ფიცი შეესრულებინა და დაბრუნებოდნენ თავიანთ დისლოკაციის ადგილებს. მათ ეს არ შეასრულეს, მაგრამ აი მოდით გავესწროთ ახლა რას ბრძანებს თავად მისი თავმჯდომარე ჯაჯანიძე. გამარჯობათ ბატონებო, ძვირფასო თანამოძმენო. დღევანდელი ჩემი გამოსვლა განაპირობა საქართველოში შექმნილ მძიმე მდგომარეობამ და მისმა უფრო გაუარესებამ. მას შემდეგ, რაც გააქტიურდა ეგრეთ წოდებული სტუდენტური მოძრაობა, ეგრეთ წოდებული იმიტომ უწოდებ, რომ ამ სტუდენტური მოძრაობის უკან იმალებიან ის ბნელი ძალები, რომელთაც წამოიწეს საქართველოში ამბოხება და ეს ამბოხება დღესაც გრძელდება. ბატონებო, მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს ამბოხება, რომელიც დაიწყო 19 აგვისტოს, დიდი ხანია მზადდებოდა. დიახ, მე არა მარტო თვითმხილველი ვარ ამ ამბოხების, არამედ უშუალო მონაწილეს და მონაწილეობა მაქვს მიღებული მის მომზადებაში და თვითონ ამ ამბოხებაშიც. რა თქმა უნდა, ეს იყო ჩემი შეცდომა და მე ეს ვაღიარე ქართველი ერის წინაშე და მე ეს არ მცხვენია, რადგან კაც თავისი შეცდომის აღიარებაზე უნდა იყოს ნება და ვაჟკაცობა. ჩვენ არ ვიცით ხვალ და ზეგ რა მოხდება, ამიტომ მე გადავწყვიტე ქართველი ერისთვის დეტალურად მომეთხო, თუ რა ხდებოდა ამბოხებამდე და ამბოხების პერიოდში. ეს პერიოდში ეს განპირობება აგრეთვე განაპირობა აგრეთვე იმანაც, რომ მას შემდეგ რაც მე ამბოხებულები ვამხილე გაზეთ თბილისის საშუალებით, მაინც ბევრისთვის გაუგებარი დარჩა და ბევრი კვლავ ჩვენი სტუდენტები, ყოველ შემთხვევაში ნაწილი ჩვენი სტუდენტებისა მხარს უჭერენ ამ ამბოხებას. ბატონებო, შეთქულება მზადდებოდა გამიზნულა და მიზნად ისახავდა საქართველოს ხელისუფლების დამხობას პირველ პერიოდში, ანუ ივნისის დასაწყისში. შეთქმულები თავიდან იყრებებოდნენ ზურაბ წერეთლის, ჩვენი მოქანდაკისა და მხატვრის ბინაზე ბაგებში. აქ იყრებებოდნენ თენგიზ კიტოვანი, გოგი ხოშტარია, მოდიოდნენ აგრეთვე სხვა პირები. მე მხოლოდ ერთ ორ შეკრებას დავესწარი და ამიტომ დავყვებოდი ხოშტარიას ყველგან, რომ არა მარტო მისი თანაშემწე გახდით, არამედ მისი დაცვის უფროსიც ვიყავი და იქ იკვეთებოდა აზრი, რომ საქართველოში უნდა დამხობილიყო არსებული ხელისუფლება და მის მაგივრად უნდა მოსულიყო უფრო დემოკრატიული, როგორც ისინი ეძახდნენ ამას, უფრო დემოკრატიული წესწყობილება უნდა დამყარებულიყო. მოვლენების განვითარების და მიხედვით, მას შემდეგ რაც გოგი ხოშტარია დაანთავისუფლეს, ხოლო სიგუა გადადგა იმიტომ, რომ იგი გრძნობდა, რომ მასაც იგივე ბედი ელოდა და თავისი ავი საქმიანობის გამო შეთქმულება გადაწყვიტეს თენგიზ სიგუას ბინაზე. შეთქმულები აგრეთვე იკრიბებოდნენ მის და კაბინეტშიც, აგრეთვე თენგიზ სიგუას ყოფილ კაბინეტში. ის მოტივი, რომელიც სტუდენტებმა წაუყენეს ბატონ ზიად გამსახურდიას, როდესაც მათ აღნიშნეს, რომ თენგიზ კიტოვანი მას შემდეგ გავიდა რკონს, რაც პრეზიდენტმა გამოსცა ბრძანება გვარდიის გაუქმების შესახებ, ეს არის ფიქცია და სიყალბე, რადგან მე კარგად ვიცი, რომ მთავრობის დამხობის მცდელობა იყო მანამდეც, 9 აგვისტომდე, სწორედ თენგიზ კიტოვანმა შესთავაზა 17 აგვისტოს თენგიზ სიგუას, რომ მე ჩემი ძალებით ავიღებ მთავრობის სახლს. თენგიზ სიგუა მოიყვანა ერთი მიზეზი ამის
უარსაყოფად რომ ქართველი ერი ჯერ ამისთვის მზად არ არისო და ამიტომ არ განხორციელდეს და ამ ჩანაფიქს განხორციელება არ ეწერა იმის გამო რომ ესე იგი თვითონ სიგუა ამისათვის მზად და გახლდათ ბატონებ არ გახლდათ გარდა ამისა როდესაც ლაპარაკობდნენ გვარდის გაუქმების შესახებ მე აგერ მაქვს ქსეროასტი გაზეთ სვაბოდნაია გრუზიიდან ბატონი პრეზიდენტის ბრძანებიდან და დაარიღებულია 19 აგვისტოთი ესე იგი ეს არის ბრძანება ზიად გამსახურდიას რეორგანიზაცია შინაგანი ჯარის რეორგანიზაციასთან დაკავშირებით. Შემდეგ 1919 აგვისტო 1991 წელი დიახ ბატონებო რეორგანიზაციისა და არაგაოქმებისა და მგონებ რომ ეს იყო გონიერი გადაწყვეტილება იმის გამო რომ ქართველი ჭაბუკების სიცოცხლე არ ყოფილიყო ხელყოფილი რადგან ჩვენც არ ვიცოდით რა მოვლენები განვითარდებოდა შემდგომში მოსკოვში შემდგომ ამისა ბატონებო უკვე 23 სექტემბერს კიტოვანმა აიღო ტელევიზიასთან უკვე მე ვხვდებოდი ისეთ პიროვნებებს რომლებიც როგორებიც არიან ნოდა ნათაძე, ავთანდილ იმნაძე, ჟიული შარტავა, ავთანდილ მარგიანი, აგრეთვე ვალერი კვარაცხელია, ესენი ყველანი ერთად იკრიბებოდნენ და ეს ადამიანები, რომლებიც ადრე ერთმანეთთან საერთო არაფერი ჰქონდათ, შეაკავშირა რაღაც მიზანმა და ეს მიზანი დღეს ყველა ჩვენთვის ყველასათვის ნათელია, აგრეთვე სიგუას ბინაზე, სადაც იგი წავიდა, შავნაბადაზე კითოვანთან იკრიბებოდნენ ჩვენი ეგრეთ წოდებული დემოკრატი დეპუტატები, თედო პაატაშვილის თაოზნობით, შორგულაშვილი, ურიდია დიხამინჯია დღეს ისინი ამტკიცებენ რომ არავითარი კავშირი არ ქონიათ ამ ამბოხეებთან არადა ისინი ყოველთვის კოორდინირებას ახდენდნენ მანამდეც და მას შემდეგაც რაც კიტოვანმა აიღო ტელევიზია კოორდინირებას ახდენდნენ თავიანთი მოქმედების შესახებ კიტოვანთან აგრეთვე ჩვენც ბატონებმა მე ცოტა უკან გადავინასო ახლა 24 აგვისტოს მეც მქონდა კოორდინირება თენგიზ კიტოვანთან ჩვენ შევთანხმებულად მოქმედებდი ჩვენში საზოგადოებამ 24 აგვისტოს დაგეგმა აქცია ეს იგი ჩვენ იქ უნდა აგვეგორებინა ტალღა და იქიდან უნდა დაქვმარებოდა კიტოვანი მაგრამ ამ აქციის განხორციელება არ ეწერა მე 23-ში ამიყვანა მილიციამ საიდანაც მოახერხე გამოპარო მილიციის შეგნებულად არ ვასახელებ მილიციას შეგნებულად არ ვასახელებ მისი დისკრედიტაცია რომ არ მოხდეს ამის გამო და 24-ში მე რა მინდა აღნიშნო მეგობრებო რომ მე იმდენად დარწმუნებული ვიყავი ჩემს სიმართლეში რომ ამანაც ვერ შემაჩერა და 24-ში კვლავ მივედი იმ ადგილზე სადაც უნდა გავემართა აქცია აქაც მოხდა ჩემი აყვანა. მე წამიყენეს ბრალდება ცილის წამების გამო დიახაც ზუსტად იმიტომ რომ აღნიშნული ბრძანება და ჩვენი განცხადება არ ეთანხმებოდა სრულებით ერთმანეთს. მე იქ ლაპარაკობდი გვარდიის გაოქმებაზე და შეურაცხყოფას ვაყენებდი მთავრობის წევრებს სხვადასხვა შეურაცხყოფელი ფრაზებით მე ახლა სამართლიანად თვლის ჩემს აყვანას ვინაიდან ჩემი ხელით უნდოდათ ბოროტის ახვებით განხორციელება თავის მჩხრეკელებს მას შემდეგ რაც ტელევიზია აღებულ იქნა მე გამოვაქვეყნე გაზეთ საქართველოში პრეზიდენტის გამაკრიტიკებელი წერილი და ნდობა მოვიპოვე ამბოხების მოთავეთა შორის იმდენად დიდი ნდობა რომ იარაღით შემოძლო შესვლა სიგუასთან რომელსაც ბევრი ხალხი დარაჯობდა ერთ-ერთი შესვლის დროს ეს გახდა 27 სექტემბერი მე შევესწარი მასთან ასეთ საუბარს ამ საუბარს ესწებოდა ხოშტარია ქვირითაია და რუსის წარმოშობის ერთი პიროვნება რომელიც საკმაოდ კარგად ფლობდა ქართულს მაგრამ აქცენტზე ეტყობოდა რომ იგი წარმოშობით რუსი იყო საუბრის დროს ისინი აღნიშნავდნენ რომ შევარდნაძემ ყველაფერი იცის რომ შევარდნაძე ყველაფერს ამას დადებითად აფასებს რომ შევარდნაძე შევარდნაძე არის ერთადერთი მსმენელი საქართველოს ეს არის სტეპანო მამალაძე და არა რუსი წარმოშობის არ არის ეს სტეპანოვი კარგად მოგესწრებათ ტრაერონებაც არის ეს ხშირად ჩამოდიოდა ხოლმე ასე რომ მე მინდა რომ განმარტება მივცე ამ პიროვნების გვარს შემდეგ საქართველოს მე რა თქმა უნდა გამოგნა ამ საუბარმა და აზრმა და წარმოიდგინეთ ახლა ჩემი მდგომარეობა მე მივხვდი რომ საქართველოს ღალატში მედოწილი მე რა თქმა უნდა ჩემი ვარყოფითი დამოკიდებულება არ გამომიხატა მათგან რადგან ეს რომ გამიკეთებინა ალბათ ახლა ტელევიზორში ვერ გამოვიდოდი გამოვიმში დობე მათ ჩამოვიდი ქვემოთ შევკრიბე ჩვენი საზოგადოების წევრები და ჩვენს მეგობრებს განუცხადე თუ რაც ხდებოდა ჩემი მეგობრები ძალიან შეაფიქრიანა ამან ყველანი დავაფიქრდით ჩვენ საქციელზე და გადავწყვეტეთ გამოსულიყავით ამბოხებიდან გამოსულიყავით მაგრამ იმისათვის რომ ბოლომდე დაგვედგინა თუ რა ხდებოდა ბოლომდე გაგვერკი ამბოხებულთა პოზიცია გადავწყვეტეთ ცოტა ხნით კიდევ დარჩენილიყავით 28-ში როდესაც თენგიზ კიტოვანმა განაცხადა რომ ზიად გამსახურდიათ ბრძანებით შავნაბადაზე დაიხოცა 60 კაცი და ატყდა განკაში 4 საათზე და მეორე დღეს რომ გაირკვა რომ ეს იყო
სიცრუე დეზინფორმაცია, რომ საღამოს 9 საათზე იყო აყვანილი მხოლოდ 3 გვარდიელი და განთავისუფლებული შავდამბა და მეავედი კიტოანთან და უთხარი, რა საჭირო იყო, რომ იგი ავრცელებს დეზინფორმაციას. Მან მითხრა, რომ მასია საჭირო საქმისათვის და რომ იგი Tengis etuis da, xual tengis sigua gamotsa de sus şamna bădaze daigu pa xuticăci. Eses țintis gamognebeli ico, bătone vo gamognebeli ico. Agre te is contacti romelis televiziaci contingenti ma patet. Romel televiziaci icribe boda. Mi aghudisne magam gamom certi pirone ba. Misha Khanukovi. Tu arstebi isit შეიძლება ეს გვარი შემეშალოს მაგრამ როგორც შემდეგ გაირკვა ეს იყო სუკის პირველი განყოფილების უფროსი ტელევიზიაში ხანუკაევი შენიშვნა ჩელებშია ჩასმული აგრეთვე ისეთი პიროვნებები ერთმანეთთან პოლარულად დაპირისპირებული პიროვნებები აქ იკრიბებოდა ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია იკრიბებოდნენ ცეკას წევრები Şengelaya, Lana Gogoberdze, Eldar da Gheorghi Şengelaebi, Lana Gogoberdze, Jansuk Çarkiani da ola es ade dapirisperebuli adamiani dres ragats miznit iqo gaertianebuli, es iqo kidev erti mizezi imisa rom chven dagvafikrat chvenma saktsielma agretve mere ukve chems megobrebtan molaparakebit chven prefekturis shenobashi movitsviet khoshtaria. Chven ik khonda chveni otakhi, chven kargat itsit rom prefektura darbeuli iqo mes televiziis gverdze me mogakhs თამაშის ახერო პრეფექტურა აიღეს მაშინ და დაიკავეს ტელევიზიასთან ერთად და იქ იყო საერთოდ შეიარაღება უზარმაზარი და მე ფოტოსურათებიც გაჩვენეთ ამასთან დაკავშირებით. ჩვენ აქ ქონდა ოთახი და თქვენ კარგად იცით რომ პრეფექტურა დარბეულია მაგრამ პატიოსთან სიტყვას ვიძებდი რომ ჩვენი საზოგადოების არც ერთ წევს ამაში წვლილი არ შეუტანია. ჩვენ ქონდა იქ ჩვენი ოთახი რომელშიც ჩვენ ვისვენებდით ხოლმე. პიკეტიდან ჩვენი ხალხის მოხსის შემდეგ იქ ვინახავდით იარაღს. შევედით ამ ოთახში ბატონებოდა ჩემი ორი მეგობარიც ესწრებოდა ხედავს მაგრამ მე მათ სახელსა და გვარს შეგნებულად არ ვასახელებ მას შემდეგ რაც ცოტა შევთვერით მე ვანიშნე ჩემს ორ მეგობარს და ისინი გავიდნენ როდესაც დავრჩი მარტო გოგი ხოშტარიასთან სხვა ხოშტარი არ გეკონოთ მასთან გავაბი საუბარი შევარნაძის თაობაზე და საქართველოს ჩამოვაგდე საუბარი იქ გამოთდა რომ შევარნაძე არის ერთადერთი პიროვნება რომელიც უშველი საქართველოს რომ საქართველო მეტად პატარა იგი რუკაზე არ ჩანს იგივე მოსასრებებია რაც კომუნისტებს ჰქონდათ და რომ თუ უშველი საქართველოს უშველის ეს ევროპის ინტეგრაციის პროცესი და ამიტომ საქართველო უნდა დარჩეს რუსეთში რომ რუსეთთან ერთად მოხდეს ამ პროცესში ყველაფერი უკვე ნათელი იყო და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ გამოსულიყავით ამბოხებიდან გამოვედით 29 ში და 30-ში გავაკეთეთ განცხადება ამის თაობაზე. აგრეთვე იმავე ხანებში, იმავე დღეებში ჩვენ მიმართეთ ამბოხების მოთავებს და ამბოხებულებს რომ დაეწყოთ იარაღი და დამორჩილებოდნენ კანონიერ ხელისუფლებას. მათ ეს ყურად აიღეს და მე უკვე იზოლებული ვიყავი მემხილა ამბოხების მოთავები, რაც გავაკეთე 8 ნოემბერს გაზეთ თბილისში. 8 ნოემბრის გაზეთ თბილისში, მაგრამ ეტობა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა და მე დღეს კიდევ მზად ვარ ისინი ვამხილო, იმიტომ რომ არ ვიცი ჩვენ რა ჩვენ არ ვიცი ჩვენ რა მოხდება ხვალდა ზეგ არა და ქართველმა ერთმა უნდა იცოდეს სული სიმართლე რა ხდებოდა, ვინ არიან ამბოხების მოთავები და რა მიზანი აქვთ მათ. აგრეთვე მინდა მოიმართო იმ სტუდენტებს, ვინც დღესაც სხვადასხვა წვრილმანებს მოითხოვენ პრეზიდენტისაგან. ისინი, ვინც ხვდებოდნენ პრეზიდენტს, მათი უმრავლესობა და ნაწილი მე კარგად მისწრებს. რამე თუ მე მაშინდელი პოლიტექნიკური ინსტიტუტის დღევანდელი ტექნიკური უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, არიან ისეთი პიროვნებები, რომელთან ერთადაც მე ვიბრძოდი კომუნისტური წყობის წინააღმდეგ და ისინი დამეთანხმებიან იმაში, რომ 1989 წლის მარტში სწორედ ჩემი თაოსნობით გამართა პირველი ანტიკომუნისტური აქცია პოლიტიკურ ინსტიტუტში. ისინი ჩემს ხასიათსაც კარგად ისწნობენ და იციან, რომ მე მათ არ მოვატყუებდი და ამიტომ მიგრძალიან რომ როდესაც მე ჩემი ამბოხებიდან გამოსვლის შემდეგ ისინი გავაფრთხილე ფრთხილად ყოფილიყვნენ და ამბოხების მოთავებს ისინი არ ჩაებართოთ ამბოხებაში და არ დაედოთ თავისი წილი საქართველოს ღალატში მათ ყურად არიეს ჩემი შეგონება მე ამით იმის თქმა კი არ მინდა რომ მათ ჩემი მოსაზრებებით ჩემი გონებითა და აზრებით უნდა იცოდნენ არა ბატონებო მე კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო რომ ისინი მე მისდომენ და
ვიციან რომ მე არ ვარ სრუპენტელა კაცი და თუ რამე სვიტყვი ვიტყვი იმას ნამდვილს და ჭეშმარიტს და აი ზუსტად ამან გამოიწვია ჩემი წენა რომ მათ არ დამიჭირეს დამიჭირეს მათ არ დამიჭირეს და მართაც წარმართეს რაღაც გამოგონილი მიზეზები ტაქსია აგრეთვე მე მათ არ მინდა განვუმატო რომ გადახედონ მათ საქართველოს ისტორიას გადახედონ აგრეთვე სხვა ქვეყნის ბუნების ისტორიას ალბათ გადახედული საქთ და ნასწავლი საქთ და ნათლა დაინახავენ რომ როდესაც ისინი უყენებენ პრეზიდენტს პრეტენზიებს რომ რატომ გიყენია შენს გვერდით ყოფილი კომუნისტები ისინი ამ ისტორიის გადახედვით დარწმუნდებიან რომ ძლიერი და გონიერი პოლიტიკოსები ერთ-ერთ ურთიერთობებს ამყარებდნენ თავის ყოფილ მოწინააღმდეგეებთან ამით ამას აკეთებდნენ მხოლოდ ქვეყნის ინტერესების გამო ჩვენ იმის უბადლო მაგალითი გვაქვს თვითონ საქართველოს ისტორიაში როდესაც მანუჩარ ჯაყელი ციხის ჯვარელი პირველი მტერი სიმონ დიდი ქართლის მეფისა როდესაც მობრუნდა საქართველოსაკენ და აჯანყებულების დროშა აფრიალა სამცხეში სიმონ დიდს არ უარყია თავის თანამებრძოლობა აი ამ მაგალითების გათვალისწინებად ვარდოს ბატონო სტუდენტებო და საერთოდ ქართველ ერთს მიმართავ რომ ეს მაგალითები უნდა გაითვალისწინონ ყველამ და ზედმეტი წვილმანი პრეტენზიები არ უნდა წაუყენოთ პრეზიდენტს ასევე აგრეთვე კიდევ ისტორიიდან მოვიყვან ასეთ მაგალითს როდესაც დგება ისტორიული მომენტი ქვეყნის ბედიღვლის გადაწყვეტაში, როდესაც ერთ კაცს უნდა ჰქონდეს დიდი ძალაუფლება, როდესაც დგება ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ასეთი მაგალითები ჩვენს ისტორიაში დავით აღმაშენებლის გიორგი ბრწყინვალის უტყვარი მაგალითი ამის 1921 წელს საქართველოს კვლავ დაკარგა დამოუკიდებლობა. მხოლოდ და მხოლოდ ის იყო რომ უხასიათო ხელმძღვანელობა იყო და ვერ უხელმძღვანელა საქართველოს. მე მოვიყვან აგრეთვე უცხო ქვეყნის მაგალითებსაც იგივე დეგოლს სხვა მაგალითად საფრანგეთი დაიშლებოდა სხვადასხვა რესპუბლიკებად და ქვეყნებად და რა მოხდებოდა ღმერთმა უწვის და დეგული რომ არ ყოფილიყო მოვიყვანა აგრეთვე ჩილეს მაგალითი ამაზე შეიძლება ცოტა გამაკრიტიკონ ჩემო მეგობრებო მაგრამ ჩილეში პინოშეტი რომ არ ყოფილიყო ჩილე დღეს ალბანეთზე უარეს მდგომარეობაში იქნებოდა აი იქ სოციალიზმი დამყარებოდა და რა მოელოდა ჩილეს ღმერთმა უწვის ასე რომ მეგობრებო ჩვენ სანამ რამეს ჩავიდენთ და რამე პრეტენზიას წავაყენებთ უნდა ვიცოდეთ და უნდა გავითვალისწინოთ ქვეყნის ბედი და ქვეყნის ისტორია აგრეთვე მე ვსარგებლობ მომენტით და განმაცხადებთ იმას რომ საქართველოს რესპუბლიკის გვარდიაში არსებობდა ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელობის პოლკი რომლის შექმნაში მეც მიმეძვის ჩემი გარკვეული წვლილი მაგრამ მას შემდეგ რაც ეს ამბოხება მოხდა ჩვენ არ ვიცით ამ პოლკის ასავალ დასავალი არ ვიცით მისი მეთაურის პოზიცია არც უპოზიციო და ყოფნა არ შეიძლება თუ ისინი კიტოვანთან არიან ანტიეროვნულ მოძრაობას ეწევიან მით უმეტეს უარესია მათთვის და თუ საერთოდ პოზიცია არ გააჩნიათ ესეც არ არის ლამაზი ვინაიდან ახალ სამაშობლოში ძალიან დაძაბული ვითარება იქ იბრძვიან ქართველი ვაჟკაცები და ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელობის პოლკი იქ უნდა იყოს პირველად პირველი ამიტომაც თუ ისინი სამი დღის ვადაში მე ამის სრული სერიოზულობით ვაცხადებ გამოხატავენ თავის ოფიციალურ პოზიციას არსებული ვითარების მიმართ ან გაზეთის ან ტელევიზიის საშუალებით მაშინ მე ყოველგვარ ვიხარ იმისათვის და ვთხოვ საქართველოს რესპუბლიკის სამხედრო მინისტრს რომ საქართველოს ჯარში შეიქმნას ქაქუცა ჩოლოყაშვილის სახელობის მებრძოლი რაზმი რომელშიც დასაკვირველია მე შევალ და ჩემი მეგობრების საზოგადოებიდან და რომელიც წავა სამაჩაბლოში საომრად და აგრეთვე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდოთ ჩვენ სტუდენტებს და პირადად ბატუ მამუკა კაციტაძეს თუ ისინი მართლა ვაჟკაცები არიან თუ მათ მართლაც შესწივათ გული საქართველოსთვის შემოგვიერთდნენ ამ მებრძოლი რაზმის შექმნაში და ჩვენთან ერთად წამოვიდნენ სამაჩაბლოში საომართ. იმიტომ რომ სამშობლოს სიყვარული მარტო სტიპენდიების გადიდების მოთხოვნა და პროფკავშირების საკითხი კი არ არის. არამედ მისთვის უნდა შეგეძლოს თავის გაწირვას. ეს ჩვენ ნაღდათ დაგვანახა ჩეჩენმა ხალხმა როდესაც ისინი შეკავშირდნენ დიდი და პატარა ქვეყნის საშიშროების წინაშე კიდევ ერთხელ მათ ვიტყვი ისეთ რამეს ისინი ალბათ თუ დაოჯახებულები არ არიან დაოჯახდებიან შვილებით წამოეზრდებიან და მათი შვილი ერთხელ კითხავს მამა სად იყავი როდესაც მიმდინარეობდა ფაქტიურად ფაქტიური მეავღრიშო ფაქტიური ომი რუსეთ საქართველოს შორის სამაჩაბლოსთვის როდესაც სამაჩაბლოში იღებოდა წმინდა სისხლი ქართული სისხლი სად იყავი შენ რა უნდა უპასუხო მათ როდესაც რომ რუსთაველზე სავარძელში ჩამჯდრები ჩვენ სტიპენდიის მომატებას მოვითხოვდით ეს ხომ უბრალოდ შერცხვენაა.
თავისა არადა იძულებული იქნებიან მოატყონდა ბავშვების მოტყუება როგორც წესი არ შეიძლება ბავშვს თუ მოატყუებ გიღალატებს შემდგომ ისე როგორც ერთხელ კიდევ მოუწოდებ მათ დამიკავშირდნენ ჩვენ მალე შევქმნით რას და თუ ისინი მართლა საქართველოს მამულიშვილები არიან ჩვენთან ერთად წამოვიდნენ სამაჩაბლოში საუბრად და ეს არის რისი თქმაც მინდოდა ეს უნდა მეთქვა ყველაფერი თქვენთვის დიდ მადლობას გიცვლით ჩემი მოსვენისათვის მთელი ქართველ ერს და მოიწოდებთ ვიაროთ ღმერთის გზით და ღმერთი მაშინ ჩვენთან იქნება. ზორეთ აი მე იმიტომ არ მივეცი განმარტება სტუდენტებთან შეხვედას ვიად გამსახურდეს იმათ არ ვერაფერი ვერ წაუყენეს ვიად გამსახურდეს ერთი კიტოვანი რატო გაათავისუფლეთ სიგუა რატო გაათავისუფლეთ და ჩვენ გვინდა რომ სტიპენდიები გაგიზარდოთ სტიპენდიებს გაგიზრდიან ისე იმ შენ რატო უნდა გაგიზარდონ რა დამსახურება გაქვს სამოსანი სამოსნის სტიპენდიას ღებულობს და ფრიადოსანი ფრიადოსნის სტიპენდიას ღებულობს და რაღა მაინც და მაინც ვიად გამსახურდიას განმოუნდათ ვიად გამსახურდიამდე ისინი ხომ არ იყვნენ პირველი კურსის სტუდენტები, რომელსაც აცოდნოდათ დავუშვათ ის, რომ შენ ვისთვის უნდა მოგეთხოვა. მოეთხოვა თავიდანვე და ჯერ ისეთი ეს მოთხოვნაც აბსოლუტურად გაუაზრებელია და შენ თუ ქართველი ხარ, ჭეშმარიტი ქართველი ხარ, როდესაც ხედავ, რომ საქართველო რა მდგომარეობაშია იბრძვის დამოუკიდებლობისათვის, შენ გიხდის სტიპენდიას არაფრისთვის, იმისათვის, რომ მაგერ გამოხვიდე და საქართველოს წინააღმდეგ რაღაც ლოზუნგები ისროლო და იარაღი აიღო ხელში და მის დამხობაზე იფიქრო, ხო? და ამ შეხვდები პრეზიდენტს და სათქმელი არა გაქვს. Da, ეს ხალხი დღეს ისევ არ აქვთ მათ სათქმელი არაფერი და ეს ხალხი დღეს ისევ არიან ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობაში არიან, რომლებმაც დაანგრიეს, გაანადგურეს ჯერ მოკავშირი და მერე სახელი შეიცვალეს და დღესაც წარმატებით ახორციელებენ ყოველივე ამას, იმიტომ რომ მათ აინტერესებდათ ფინანსები და არა საქართველო. ეხლა აქ არის ისე და როგორ გვებრძვის, აქ არის ну ქართველებო აი ეს გახლავთ იმის რაკან მოსკოვსკი ნოვოსტი და მთელი ეს რუსეთის პრესა საერთოდ მე უნდა აღნიშნო რომ ეს არის გურამ მირცხულავა ივრის ხეობის კომპლექსური ექსპედიციის ხელმძღვანელი არქეოლოგიური კვლევის ცენტრის წარმომადგენელი კომსომოლსკაია პრავდა და მთელი მე უნდა მოგახსენოთ ერთი და მოსკოვში გახსნილი იყო სპეციალური საქართველოს წარმომადგენლობა ჟურნალისტთა ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტთა წარმომადგენლობა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ნუგზარ ფოფხაძე. მათ რუსეთის ხელმძღვანელობამ დაუთმო ჟურნალისტთა სახლი. Da, ჟურნალისტთა სახლში თქვენ ყოველას მოგეხსენებათ, ალბათ და ასეც მიმაჩნია. პირველი ინფორმაცია რაც შემოდის, ეს არის ჟურნალისტთა სახლში შემოსული არის პირველი ინფორმაცია მსოფლიოს ყველა ნებისმიერი ქვეყნიდან. Da, ასევე პირველი ინფორმაცია გადის შენგან, ეს იგი რუსეთიდან. Da, ყოველი ეს შენობა დათობილი ქონდა თვეების მანძილზე ნუგზარ ფოფხაძეს და ნუგზარ ფოფხაძე იყო დეზინფორმაციის დიდი მანქანა ეპყრა ხელს და რასაც უნდოდა და როგორც უნდოდა ყოველივე იმას ესე იგი თუნდოდა თავს ფეხებზე დაადგავდა თუნდოდა ფეხებს პირიქით თავზე ასე რომ აი ასეთ ბინძური საქმიანობით იყო დაკავებული ყოფილი ცეკას დივანი და თავისთავად ჯერ ტელევიზია წაბილწამან ყველანაირად ეს არის ზნეობრივი ეს და თუ საერთოდ მე ვიტყოდი რომ ტელევიზია არისო ეს იყო წმინდა ლენინურ კომკავშირულ ცეკას მიმართულებით მავალი ტელევიზია და შემდგომ კი ზნეობრივი მხარე ეს მეორე არის რომელიც თელმა საქართველოს მიწის და ხა ჩემი განმარტებები აღარ არის საჭირო მაგრამ ეხა იტყვის რომ მოდაში არის ყველაფერი ესო და თქვენო ვეღარ წავონძახებთ ამასო და შემდგომ უკვე ეს იმდენად ახლებული პირი იყო შევარნაძესთან რომ მან გაიწვია აქედან საქართველოსდან ფოფხაძე რომ მასაც პირდაპირ დაუთმეს ჟურნალისტთა სახლი მოგახსენეთ და აი ყველა იმიტომ არც წავიკითხე იმიტომ რომ ერთი და იგივე ის არის აქ ცილისწამებები საქართველოს წინაამდე თავისთავად ცხადია რომ ამ ცილისწამებას ბოლო მოეღებოდა და ბოლო მოეღება აბსოლუტურად თუ აქ რამ არსებობს ისეთი რომელიც
unda gaaketos kartol mer marat tavi daagtsios ai am sashinel samartlobas da sashinelebas romotsas kvia iso chven aragos chveni sakhamtsipo mashin unda gadavdgat is nabiji romelzets romelits ai am gadatsemebis shemdeg chvens tavs da dagvafikrebs iradat qvela chventagans da მიგვაღებინებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ჭირდება ჩვენ სამშობლოს. გემში დაბებით, დროებით, მომავალ შეხვედრამდე.